მშვიდობის. პარაშატ ნიცავიმი, როშ ჰაშანის წინეთ შაბათი, გილოცავთ ბედნიერ მავალი წელიწადს, შანატობა თიკათებუ ვეთიხათემუ, ჯამაათმა სულ ყველამ დავიწეროთ სიკეთეზე და ბედნიერობაზე ამენ ქირი ირაცვან. პარაშა იწყებს: მუშე რაბენუ მიმართავს საისრაელოს და ენგრეთ მოახსენებს. ათემ თქვენ დგახართ დღეს სულ ყველანი წინაშე უფალსა ღმერთსა თქვენსა. თავები თქვენი, ტომები თქვენი, წვერთეთრები თქვენი, ხმიერი ხალხი და იგი პოლიციონერები თქვენი ყოველი კაცი ისრაელისა. ბავშვები თქვენი, ცოლები თქვენი და იგი ხიზნები რომელიც რომ არის თქვენ შორის, შინა ბანაკსა თქვენსა. იმის შეშების მამზადველისაგან და ვიდრე წყლის მამტანამდე, ამომზიდველამდე სულ ყველანი დგახართ დღეს და ივლით წინაშე გამჩენსა, შინა პირობასა უფლისა ღმერთის თქვენისას და შინა წყევლასა მისა, რომელიც რომ უფალი ღმერთი თქვენი დღეს პირობას გადებინებთ მის წინაშე. კალკადოშ პარაშა, რომელიც არის ნიცაბიმის, ყოველთვის მოდის როშ ჰაშანის წინეთ, როგორც რომ განთქმული არის და ცნობილია. ჩვენ ვიცით რომ პარაშატ ქითაბოში უკვე გამჩენმა დაადებინა საისრაელოს პირობა და ფიცი და ისრაელის ყველანი შევიდნენ გამჩენის პეემანში, პირობაში, ბრიტში, სადაც რომ მოშე მოახსენებს საისრაელოს, როცა რომ შეხვალთ ერეთში, შემოგვხდება თქვენ დიდი ორი მთა, არ ყებალი და არ გერიზიმი. დადგებით იქ, ერთ მხარეზე მთაზე დადგება ექვსი ტომი და მეორე მხარეზე მეორე მთაზე დადგება კიდევ ექვსი ტომი და კურთხები და წყევლებები ითქმება იქ და ჯამაათი ყველანი უპასუხებს დაიტყვის დაცემს ამენს. იქ უკვე პეემანი პირობა გამჩენ და ისრაელის შორის გაკეთდა. აგერ ვხედავთ, სინაის მთაზეც შეაძახა ისრაელმა გამჩენს უფალო ქოლ აშერ დიბერ აშემ ნაყასე ვენიშმა, რაც რომ გამჩენმა ღმერთმა ილაპარაკა, ჩვენ ყველაფერს ვიმოქმედებთ, შევასრულებთ და ყველაფერს კი მოვისმენთ და დავიჯერებთ. მაშა სადამე თუ სინაიზე უკვე ისრაელმა შევიდა გამჩენთან ბრიტში და აგერ პარაშატ ქითაბოში მიიღენ კიდე გამჩენის ბრითი, რაშია საჭირო კიდევ მესამე ბრითი, კიდევ გამეორება და თქმა შეხსენება საისრაელოზე, რო ახსენებს მოშე და ეუნება, თქვენ დგახართ დღეს წინაშე უფალსა, გამჩენსა, ღმერთსა თქვენსა და შედიხართ სულ ყველანი იმ პირობებში, სიტყვის დადებაში, რომელიც რომ დადევით თქვენ წინაშე გამჩენსა თქვენსა. რაბოთაი გაონი ვილოსი წერავს ბესიფრო ადერეთ ელიაო. ასე მოყავს. ორნაირი პირობა და სიტყვა დაიდვა გამჩენ და ისრაელის შორის. პირველი, გამჩენმა ამოირჩია ისრაელის ერი, როგორც რომ ამორჩეულ ერად მსოფლიოში, როგორც რომ წერია სეფერ შემოჩი, ვითემ ლი სეგულა მიქოლაყამინ, იქნები ჩემთვის ამორჩეულები იმის ყოველ ერებისაგან. ერებისთვის მაგალითი, გზის მასწავლებელი და გამჩენის სიტყვის მიმტანი, ამათ ამოირჩია უფალმა ისრაელის შვილი კაცობრიობაში. და დღესაც ვხედავ და ვუყურებთ, რომ ჩვენ ყველგან ვარ დაბანტულები და გამჩენის თორა მსოფლიოშია გავრცელებული. მთელმა ერებმა იციან რა წერია თორატ მოშეში. ყველა სარწმუნოებას წამს თორატ მოშე, რო ეს არის მარადიულად, მარადიულ ღმერთიდან მოცემული მაღლისგან. მაგრამ მეორე კიდევ ისრაელს გამჩენმა დაადებინა მეორე ფიცი, რომელიც რომ არის ისრაელ და გამჩენის შორის, ბენ ადამ ლებენ აკადოშ ბარუხუ. თუ ისრაელმა პირველი ფიცი დადვა მსოფლიოსთან, რომ ჩვენ ვიქნებით ის ერი, გამჩენის სიტყვებს მსოფლიოში გავიტანთ, მეორე ფიცი დადვენ, ეს არის პარაშატ ქითაბოში,. რომ ჩვენ ერთმანეთში ვიქნებით გაძლიერებულები იმისათვის, რომ გამჩენის თორა შევინახოთ. არ არის საკმარისი ეს მარტო, გაუნივი რა სიტყვებია ეს. მხოლოდ მესამე მოდის დღევანდელ ფარაშაში, იმეორებს მოშე რაბენუ. არა მარტო ერებს უნდა ასწავლოთ, არა მარტო თქვენ და გამჩენის შუა, რომ უნდა იყოს სიმართლე, ჭიშმარიტობა და დაცვა თორა და კანონის, მაგრამ თქვენ უნდა იყოთ ერთმანეთის ყარბუთში, ისრაელ ყარებინ ზელაზე. თუ ერთი მადლს აკეთებს, მადლი ყველას გვეწერება. თუ ცოდ ბრალდება, ცოდოში ყველა ვითქვიფებით. მე თუ შაბათის მტეხველ ვხედავ და მას არ მიუთითებ, არ ვასწავლი და არ ვეუბნები, რომ შენ შაბათს ტეხავ, მეც იგივე შაბათის მტეხველი ვარ. უნდა უთხრა დავარიგო, იცოდე შვილო, შაბათი შაბათია. თეფილინი არ ადევს კაცს წესიერად. უნდა დავარიგოთ, ვასწავლოთ თეფილინი როგორ უნდა დაიდვას. გამჩენთან ადამიანი წესიერად არ არის მის მონაქმედში, სიწმინდეში, ოჯახში, სიკაშლის ჭამეში. ჩვენ ვალდებული ვართ მას მიუთითოთ, ვასწავლოთ და უთხრათ, გაუკაფოთ გზა, რომ აი ეს არის ნამდვილი გზა და იარე გამჩენის გზაზე. დადგინაგე, მაგრამ მასხელ შაბათში. ბარათო შენი ელყაზარ ბენ ყაზარია, აითა იოცედე შაბათ. რიბი ელყაზარ ბენ ყაზარია ძროხა შაბათს გამოდიოდა და მის რქებში ლენტი ქონდა გართული. დაადგინა თალმუდმა. ველო ბარათო აითა, მისი არ იყო, მეზობლის იყო, მაგრამ ის არემარეში ხდებოდა ეს ცოდო შაბათ გასვლა, გატანა, რაიმე საქმე ადამიანის თუ პირუტყვის გაკეთებული, ყველაფერი აკრძალულია. და ეწერა თუ გინდა რიბი ელყაზარ ბენ ყაზარია მნახველმა, რომელმაც არ მიუთითა, თუ გინდა მან ჩაიდინა ეს ცოდო. ბარათო შერიბი ელყაზარ ბენ ყაზარია. ეს არის პარაშა, რომ გვასწავლის ათემ ნიცავიმა იომ ქულეხემ. სულ ყველანი დგახართ შვილებო, კი ისრაელ ყარებინ ზელაზე, ისრაელი არის ერთმანეთის თავდებიო. დავკვირდით პასუქს, ვინ არის ჩამოწერილი სიაში პირველ პასუქში? რაშეხემ, შივტეხემ, ზიკნეხემ, ვეშოტერეხემ, ქოლ იშ ისრაელ. თავები თქვენი, ტომები თქვენი, უხუცესები თქვენი, პოლიციონერები თქვენი, ყოველი კაცი ისრაელისა. თუ ყოველი კაცი ისრაელისა დასკვნა არის და დაკეტვა. რატო გააგრძელა თორამ? მერე კიდევ ახალი მუხლი, ახალი ფასუკი, ტაფეხემ, ნეშეხემ, ბავშვები თქვენი, ცოლები თქვენი, ხიზანი თქვენი, რომელიც რომ არის შენში, შინა შუა ბანაკსა შენსა. ძალიან რო ჰაიმა კადოში, იმიტომ რომ ესენი უკვე სხვა ეტაპია. თუ პირველებს ევალდებულება ყარბუთი, თავდებები ვართ ერთმანეთის. ეს არის მარტო სადაც სიტყვა გეთქმის ადამიანს. მაგრამ შენ თუ სიტყვის თქმის საშუალება არა გაქვს, ბავშვი რა სიტყვას იტყვის? რომ დაინახოს კაცი, რომელიც არის გადამვლელი, როთა ხაროშ მეშორვა ხამორ, რო უთხრას ბავშვმა, ვინმე დაუჯერებს ბავშვს. ლახენ ტაფეხემ არ შედის ამ სიაში. ნეშეხემ, ცოლები თქვენი, მაგენიც არ არის ყარბუთში, იმათ ცოდოს, ჩვენ ცოლებ ვერ დავაწერავთ. არა აქვთ ქალ ამდენი ძალა, რომ მივიდეს და მიუთითოს და ასწავლოს და დაარიგოს. ხიზანი კაცი, გუშინდელი უმოთაყოლამი, არაებრაელი, დღეს მორჯულებული, სხვას ორ რამე უთხრას ეტყვიან. წადი ვიზია შენი ცოდობრალი ძველანდელი გაიხსენეო, ჩვენზე რომ მოდიხარ და ლაპარაკობ და საწმალ ჩაგდებულია კენაპირი, სიტყვას ვერ ამოიღებს. მაშასადამე ეს ხალხი ვინც რომ სიტყვა არ შეუძლიათ რო თქვან, მითითებით კაცს ვერ მიუთითებენ, დარიგებით ვერ დარიგებენ, ყარბუთში არ არიან შესული ამ გაგებაში და დაიწერა მეორე მუხლი ცალკე მუხლი სეფერ თორაში. რა გაიგეთ აქედან? რატო არის განაწილებული? ლამა ემ ლო ქთუვიმ ბეიახად. ყველა მიყოლებულად. შივდეღემ, ზიგნეხემ, შოდრეხემ, მერე ტაფეხემ, ნეშეხემ, გერეხემ, ქოლ იშ ისრაელ. ეწერ ასე. რატო წერ ასე? რაბოთაი. ორ ჰაიმ აკადოში. სიმართლე გითხრათ, დიდი დრო არა მაქვს. ხო, მაგასე ვერ დავიწყო, მაგრამ ისეც მაგარი არის. მაგონდება? ერთხელ წაკითხული მაქვს. მოკლედ ვიტყვი, რაც შეიძლება შემოკლებულად ვიტყვი, რომ რაბის ეშიბა ქონდა თავისი მაროკოში. განთქმული რაბი ბრძანდებოდა და რაბის ეხმარებოდნენ დიდრები, ნეგიდიმები, ყაშირიმები, რომლებიც ფინანსები მოაქონდათ, რაღაცა დადებდა თითო ერთი თავის თანხებს და ამაგრებდნენ ამ ქოლელ და იეშიბებ და როგორც მიღებული ყველგან. ქნას გამჩემა რომ ჩვენც ამოგვიდგეთ ცოტა გვერდში ჩვენ იეშიბებზე და ჩვენ ქოლელებზე გამჩემა ქნას ამენ. ასე რომ ერთხელ მოხდა ასეთი რაღაცა, გარკვეული დღეები იყო, როცა კლავდნენ საქონელს. ყოველთვის არ იკლავდა საქონელი. მაგალითად, ბაბასთანაც საქართველოში, ბაბას აქვს ნათქვამი რამოდენჯერ, გარკვეული დღეები ქონდა, რომელ დღეს მიდიოდა პაპა ორფეხის დასაკლავად კულაში, ჩადიოდა ქათმის დასაკლავად, კი ბეტახ. კულაში იყო ბანზა, კულაში რამოდენი ქალაქები, სადაც მაგ ქუთაისი პაპა ჩადიოდა იქ შოხეტად და კლავდა. მერე ოთხ ფეხსაც კლავდა და ასე რომ განაწილებული იყო საათობით, დროებით ყველა კუთხეში. ყველა ქალაქს გააჩნია თავის კანონები, როდის იკლება საქონელები. განთქმულია დღესაც. ახლა მაგალითად, ელუაღამეს კლავენ, კვირა ორშაბათის თვითონ ამარაგებენ კაცაბები ყველა, სადაც ხორცი იყიდება, განთქმული არის საკასპოში ყველგან და ასე რომ მერე მზადებიან. თუ კაი დღე მოდის, კაი დღისთვის მეტი დიდი მარაგია, მეტი მზადება, ღამე ბათენებენ შოხეტები, რომ ხალხს არ დააკლდეს. და საქართველოშიც ახლა დღესაც, მაგალითად ვიცი, ნუ ჩვენა ვართ, ჩვენ უფლებაში არის ბარუხ ჰაშემ, ჩვენ ხედავთ შოხეტებსაც იქ საქართველოში და ვიცით გარკვეული დროებია და კაი დღეები რომ მოდის, მეტად ხშირდება დაკლა და სარ უშაშანოდ ახლა ძალიან ბევრი იქნება. მეტი რაოდენობა ეს ქუთაისში იქნება, გორში, თბილისში და ასე კიდევ ბევრ ადგილ გამჩემა დღეები და წლები გაუგრძელოთ, ვინც არიან შოხეტები იქანაც. მიხეილი მით უმეტეს, რომელიც დიდ საქმე მაკეთებს, შეეწიოს ღმერთი ამენ. შოხეტები საქონელს რო კლავენ, შინჯავენ. შეხიტის შემდეგ უნდა გაიჭროს ფილტვი თუ არის სირხა და ერთი დაიკლა საქონელი, გამოვიდა ტარეფა, მეორე დაიკლა ტარეფა, მესამე ტარეფა. სამწუხარო ჯამაათს, სად იმ ქალაქში სადაც რაბი ბრძანდება, საქონელი არ აქვს, შაბათი მობრძანდება და ხორცი არ იყიდება. ნუ ყველა გამოვიდა ტარეფა. ქალაქგარეთ უნდა გაგზავნოს ვიღაცამ რო იყიდოს ხორცი, შეიძინონ და ისე გამოჩნდა რომ იეშიბისთვის, თალმიდებისთვის, რომელი საქონელიც დაიკლა, გამოვიდა ქაშერი. ბარუხ ჰაშემ. თალმიდებისთვის ახლა ანაწილებენ ამ ხორცს, ამან უნდა ჩაიბაროს 2 ლიტრა, 3 კილო, ამან 3 კილო, ამან ასე. მდიდარემ გაიგო, მდიდარემ, რომელიც იეშიბას აფინანსებს. ე ბიჭო, ერთი საქონელი დაკლულაო, კარგიო, სუქანიო და ქაშერი გამოვიდაო და ყველა ქალაქში რაც დაიკლა, ყველაფერი ტარეფა არის, ხორცი არ არის საშაბათოდ, აგერ სტუმრები ყავს, ერიდება, გამოუგზავნა რაბის და ეუნება რაბის ორ ხაიმ აკადოშს, რაბი ხაიმ ბენ ყატარს, რაბიო, მინდაო ერთი 15-20 კილო ხორცი მჭირდება სასწრაფოდაო და გთხოვო, რაც იეშიბისთვის დაიკლაო იმ ხორციდანაო, მე მეცეს მეო. რაბიმ უარი გაუცხადა. ბოდიშიო, მაგრამაო, მაგო ცედაკის არისო, მაგ მარტო თალმიდებს, ძლივ თალმიდებს აკმაყოფილებს იეშიბას, მეც არ მიმაქვს ჩემ ოჯახისთვის, არავის არა გვაქვს საშუალება და მე ცედაკის ფულ ვერ ავიღებ, თალმიდების საჭმელს, კვევას ვერ ავიღებ, ვერ დავაკლებ და მდიდარე დამაფინანსებელს ვერ მივცემ. ამან უარი გააცხადა, ატყდა იმ მდიდარე ლო ალეხ რაბი შეეხო, თალმიდ ხახმები აგინა, ლანძღა, შეეხო თორას, არ მინან. ესე იგი ასეთები ყოველ თაობაში ყოფილან. ყველა ეხლა მე ისტორიები რო დავიწყოთ ახლა ხო არ ჩამოვყრი, მაგრამ რომელ თაობაში არ იყვნენ, რომელი რაბი იყო გახარებული მითხარით. თუ გინდა მოშე რაბენუ აიღე, მოშე რაბენუ. კორახი, ერთი კორახი მოშესაც გამოუჩნდა. დათანი და აბირა მოშესაც ყავდა. ჰა? დალაგებული ცხოვრება ქონდა მოშეს, გეკითხებით. თვითონ ოჯახიდან ვალეხე. არ შეიძლება ხა მთელ დილ თორეში რა იგე რო შორო წახვიდე, არც გარედან იყო დალაგებული ცხოვრება მოშესი და არც ოჯახში შიგნით. და ყველას ყავს თავისებური რაღაცა სატანა, რომელიც გამოჩნდება ვიღაცა ამრევი ოჯახის და მშვიდობის დამრღვევი ყოველთვის არიან. არ ვინა? ამან რაბი შეხო თანით ხახმები ახსენა აგინა. თქვენი სწავლაც და თქვენი თორაც ბარბინან, ბარბინან. მას ქვია, ამდენ ფულებ გაძლევთ, მთელი წელიწადი 20 ლიტრა რაღაცა კილო მოვითხოვე ხორცი და ამაზეო სული გამიმწარეთო. ელიავანაბი ხშირად იარებოდა ორა ხაიმა კადოშთან, თორა სწავლობდნენ ერთად. რაც ეს ამბავი მოხდა, ელიავანაბი აღარ გემეეცხადა ორა ხაიმა კადოშ. გადის დრო, ლოცვილობს რაბი, ელიაუ შემოხვდა, რატო არ მობრძანდიო და შენო ყურით რომ მოისმინეო რაბების გინებაო, რატო არ უპასუხე იმ კაცსაო? ჩო მე ვიყავი ჩარეულიო. ჩემით მოხდა ამბავი, ჩემი გადაწყვეტილებიდან მოხდაო. მე რომ მეთქვა სიტყვა, იმის ჟავრი მქონდა მეტად არ ემეღელებინა ის კაციო. მაინც სოდოში ხარ ჩასულიო. შენ რატო არ უთხარი სიტყვა? მოისმინე კაცი გამჩენი ღმერთ, თორას რაბებ ლანძღავს. სიტყვა მიგიღო პირიდანაო. მოკლედ შენ ვერ ეღირსებიო ჩემ და თორის სწავლას კიდეო. სანამდეც გალუთში არ გახვალო, შენი ყურით მოისმენ შენ გინებასაო ლანძღვასაო და შენ აგდებასაო და მერეო როცა აიგდებო შენ თავსაო შენი თაო და მონაქმედებითაო მოხდება რაც მოხდებაო და ცოტას გაგლახამენ და შეგეხებიანო, ეს იქნება შენი ტიკუნიო. მერე გემეგეცხადებიო. ორახაიმა კადოს არ გაუციებია. გადაწყვიტა. რადგანაც მეო შამაიმი გამიწყრაო, მიატევა ყველაფერი და გალუთში წავიდა. იარება რაბი, ჩაიარა ტყეებში, მოიარა სოფლები, ქალაქები, სადაც არის დღეს, არ არის სხვა, შაბათი აქ, შაბათი იქ, ერთი თვე, ორი თვე, ექვსი თვე, წოციალობს მთელი მაროკოს არემარე კუთხეებში. ერთ პარასკევ დღეს ტყეში არის რაბი, გზადებნა, შაბათი შემობრძანდება, ეძებს შაბათ აინაფაშის ადგილს. ვერაფერი ვერ ნახა. შორიდან უყურებს. საღაცა კვამლი ამოდის. აი, ცხოვრობს ადამიანები, ჩემი ბედი, თუ აქ ისრაელის შვილი ვნახეო. მიახლოვდა, დაინახა დიდი მეზუზა გაკრული შემოსავალ ჭიშკარზე. ბარუხ ჰაშემ გეეხარდა. დაინახა კაცი შეშეფჩეხავს. თითო დარტყმაზე, ნაჯახის დარტყმაზე. მიხვოდ შაბათ კოდეშ. იძახის ეს კაცი. შაბათი საბათი ზემოთ გამიკეთებიაო. შალომ ყალეხემ ბატონო. დაუძახა რაბიმ. ყალეხემ შალომ ბერახავეტობა. ისრაელის შვილო, შემიძლია რომ შაბათი დავაყენო თქვენ ოჯახშიო? რამოდენი საათი აკლია შაბათის შემობრძანებას. რაბის ეუნება პასუხობს ეს ბაყალა ბაითი. ვიღაც არის, ხერა ვემერთელა მწვანები აქ. ხო იცი რა ტყის ხალხი, ტყის. ანაში მეგუშამინ. ხოტე მეყეცინ. ვემერთელა შეშების თრევა. ნაჯახები აქეთ უკიდია, მუშაკაცი, მშრომელი, რას უგავს ხელები? მობრძანდით ბატონო. მაგრამ ერთი პირობა მაქვს შენთანაო. ჩემ ოჯახშიო ძალიან უნდა იწყებო ხასიდიმობასაო. მიკვე მაქვო. დაბლაო. ჩაგიყვან მიკვეშიო. მაგრამო. ლოცვებიო, თქვენნაირმა ხალხმა ძალიან გრძელი ლოცვები იცითო და მეო სხვანაირი ტიპი კაცი ვარ, იცოდე, გაფრთხილებო. ილოცე, მხოლოდ მე რო გეტყვი სტოპ, დამთავრებულია ლოცვა, ჭამას ვიწყებთ, კიდუშ დავიწყებთ. ქოლ აშე რომ მერეხა ბაღალა ბაიტყასე. რასაც მიბრძანე ბატონო ჩემო, ჩემთვის იქნება ზაკონი და კანონი ჩემთვისო. მიღებული არისო. შემოიყვანა შაბათი და აყენებინა, მინხა ილოცა რაბინ ტებილა გააკეთა. დაიდო თავის თეფილი როგორც უჩვევნია, შემუშა რაბა თავის ყველაფრით, გამანოთებით. ლოცვა, მარხვა, თეილიმის წაკითხვა. კეცი არ უშის ხე ეს კაცი. ლეხუნერანენა ყერებ შაბათ. აბა ლეხუნერანენა, ლეხუნერანენა. ლოცვილობს ეს კაცი, ლოცვილობს რაბი, ეს ამ მხარეს დგა, რაბი მეორე მხარეს დგა. დაამთავრენ ყველაფერი და ბაყალა ბაითი ეუნება რაბი ხაიმენ ყატარს. ბატონო ჩემო, სანამ საჭმელ დავიწყებთო, 15 წუთი საქმე მაქვს ოთახში უნდა ჩავიკეტო. მერე გამოვალ ჩვენეო. გაგ დრო შენეო, თორა ისწავლე თუ გინდაო. შევიდა, ჩაიკეტა თავი, გამოდის 15 წუთის შემდეგ, რაბი ელაპარაკება. ბოდიშიო, რაბი შენ შინდაო. აი თუ აბოდაზარას ემსახურება, რა ვიცი, რას აკეთებს ეგ კაცი და ბოდიში რო გეკითხებიო, მაგრამ ოთახში რო შეხვედითო, სალოცავად შეხვედით თუ ხო იცი ახლა ლამაზად ელაპარაკება, მშვენიერად, მაინც კბილუშინჯას. შენ თუ იმიტომ მეკითხებიო, რო ეჭვი გეპარება, ჩემზე ძალიან შემცდარი ხარო. მე არ გეგონო ვიღაცაო, ეს კაცი ეუბნება. მეო ელიავანაბი მხვდებაო ყოველ პარასკევსაო და ვსწავლობთო თორას მე და ელიავანაბიო. რას გასწავლისო ელიავანაბიო, რაბიმ შეიკითხა და ხიდუშებ მეუნებაო ახალ დილბრეთორებსაო, ვინც რომ ბრძანდება ჩვენი თაობის კელაპტარი გამაშუქებელი ორა ჰაიმ აკადოში რიბი ხაიმ ბენ ყატარის სახელითაო. თვითონ არის ესე რიბი ხაიმ ბენ ყატარი ეს. მოესმინა მან და კაიო. ბოდიშიო, მაგრამაო, რა ბრძანაო პატივცემულმა ელიაუმაო ხახამ ხაიმის სახელითაო. ასეა, იმითი. ვის ელაპარაკობ შენეო ამ კაცმა, ბალაბაითმა. შენ ვის ელაპარაკობ? რას ქვია რა ბრძანა ელიაუმ ხახამ ხაიმზეო? ვინ არის შენი ხახამ ხაიმიო? ვინ არის შენი ელიაუო? მოდგა ამ კაცმა და სახეში გაარტყა ამას. აი, აიტანა რაბი, დაიბანა კიდუში, დაიბანა ხელი შულხანში. დილბრეთ თორას ვიტყვიო, დილბრეთ თორასაო, ეგ კაცი დაიწყო დარაში. დაამთავრა და ეკითხება რაბი ხაიმ ბენ ყატარი. ეს იყო რაც ბრძანა რაბი ხახამ ხაიმაო? მეტი არ უთქვიაო? შენეო რაღაცაო? სხვანაირად თვალშიო მიჯდებიო ძალიან სხვანაირადაო რაბი ხაიმ ეუნება ესე. არის ახლა მან ეს რო არის რაბი ხაიმ ბენ ყატარი, თვითონ არის ეს კაცო. შენ ვის იგდებო? ისი რიბი ხახამ ხაიმი შენ რა ლაპარაკობო? გადოლ ისრაელ, გედოლ ადორ, ბუცინა კადიშა, ზუარის მამა პაპა, კაბალის მცოდნე, შენ ვის იგდებ ასეო? წყნარად იყავი, გეუნები თორამაო, შენ ფასად გიჯდება მაგების ყავეო. შეშინებულია საწყარი ხმას არ იღებს ჭამს, კიდე ჩუმად რაღაცა გაიჭამა და დილბრეთ თორა კიდე თქვა ამან და კი მაგრამაო, რაბი ხაიმ ბენ ყატარი ეუნება მაგაზე ერთი შეკითხვა მაქვს დილბრეთ თორაზეო და შეკითხვა დაუსვა. შენ კიდე ეჭვი გეპარებაო? რა არის მერეო კაცო? ბოლო-ბოლოს ადამიანია ხახამ ხაიმიცაო, ის ხო არ არის ანგელოზიო. შენი კიდე ასე ლაპარაკობო? აიყვანა ეს რაბი, შენი სტუმარი კაცი, თვითონ არ რაბი ხაიმ ბენ ყატარი და ჩაიყვანა პადვალში და ჩაკეტა ოთახი. რა შეგინი? კაცო რაბი ხაიმ ბენ ყატარი. მთელი დღის მშიერი, მთელი კვირის ძერე ნაწოწიანები, სიარულით ყველაფრით აქეთ-იქით და ბოლო-ბოლოს რაღაცა მივიდა საჭმელი მაინც გაიჭამა კიდუში მაინც დაგება. პატარა არ ვიცი რა მაგას საჭმელები რა არის, მაგრამ თქვა შეჭამადი ყალია რაღაცა პატარა გაიჭამა საწყალმა, ნეფეში მაინც დაიმწყნარა და შაბათ ღამე პადვალში, შაბათილა პადვალში დავიწყებული არის. მინიხის დრო მოვიდა, პადვალში არის. მოკლედ ჩაიარა თელმა შაბათმა. ელუა ღამეს. კარებზე ბრუხუნიარი ანტვრევენ კარებ. კარებ ანტვრევენ! ბალაბაი შეშინებულია, ცოლთან ერთად გავარდნენ, ხო მშვიდობა არის? გააღენ კარები, შავებშია ვიღაცა, შავი ადამიანის სახით. მე ვარო გეინამის ჯოჯოხეთის ანგელოზიო. ჯოჯოხეთის ცეცხლი არ დაინთებაო, სანამდეც გედოლა დორ ამ თაობის დიდი რაბი, რიბი ხაიმ ბენ ყატარი შაბათ არ გააბრძანებსო. თქვენეო რიბი ხაიმ ბენ ყატარიო პადვალში გყავსეო, დაბლაო, გამაიყვანე ჩქარაო, თორა გამიფუჭდა საქმეო. რაო? ამ კაცმა რაღაცო ჩემთან რაბი ხაიმ ბენ ყატარიო? რაბი აბა ვინ არის მაგ კაცია? ვერ გაიგეო, რიბი ხაიმ ბენ ყატარი ბრძანდებაო და გამოიყვანენ დეცა ფეხებზე, კოცნით, თხოვნით, ხვეწნით. დამუდარები ყველაფრით. რაბი ეუბნება შვილო. არაფერიო, ეს მეწერა მეო. ეხლა გავიგეო, მე პატია ჩემი ცოდობრალიო და დღეიდანაო ელიაუ ჩემთანაც დაბრუნდება. ეხლა გინდა ამაღამაო? მელაბე ამალქას რო დავაყენებთო, მე და შენ და ელიაუ თორას უკვე ერთად ვისწავლითო. ასეც იყო. მორაივე რაბოთაი ლეყობრე ხაბი ბრიტა შემელოკე ხაუვალათო. ისრაელი როცა რახულობს, მადლი რო კეთდება, თუ პირადად კერძო შენ გეწერება მადლი შემუვე რაც გააკეთე, ისრაელი სოდში კი წერავს საერთოდ. შენ გაკეთებულ მადლს ძალა გააჩნია ყველასთვის, ზოგადად გამოადგეს. შენ გაკეთებულ ცოდოს გააჩნია ძალა ყველას გაუფუჭოს. ჯამაათის გაკეთებულ ჩადენილ ცოდოს შეიძლება ყველას გაუფუჭოს. ჩვენ ერთმანეთი უნდა გავაძლიეროთ. ამას ეუბნება მოშე რაბენუ. არ არის საკმარისი ბრით ლაამინ. შათევ ქემო ორ ლაგოინ. ეს არის პირველი პირობა. მეორე გამ ჩემთან იყავით სწორები, მართლები. მესამე თქვენ ერთმანეთში გაასწორეთ ერთმანეთი შალოშ ბრითოთ. სამი ბრითი ფშატი პარაშის აქედან იწყება. ეს არის უბრალო ასტა. რა დავუკვირდით. რამდენი პირობა დაადებინა გამჩენმა ისრაელს ამ წყევლებთან დაკავშირებით, რაც იხსენა წესულ შაბათს, არ ურინ, შტემესრე არ ურინ, შტემესრე ბარუხინ. 192. ახლა მე არ შევარ მთელ ანგარიშებში, ვისაც გაინტერესებთ ღრმად ვინც სწავლობთ ღრმად, ეს ცოტა ნახეთ, 37 ფურცელი მეორე გვერდი იქ უნდა იყოს, თოსფოთ მოყავს იქ იერუშალმიდან მთელი ანგარიშები, რამდენი ბრითი გაკეთდა ისრაელ და გამჩენის შუა. მხოლოდ ანგარიშია უბრალო, ამას მარტო აგიხსნით ამ წერტილს. 12 არური, რომელიც კერძოდ ერთ თითო ადამიანზე ითქვა. 12 არური წყევლები, რომელიც ზოგადად ჯამაათზე ითქვა. 24 გამოვიდა? კურთხევებიც ასე. შტემესრე, შტემესრე, 12, 12, 48 გამოვიდა, კი. დავალება გამჩენდა რაზე არის? 18-ზე. რა არის? პირველი, ლილმოდ ისწავლეთ რა არის მუთარი, რა არის ასური. თილმედუ მა მუთარ მა ასურ. სწავლა. სწავლა 48-ის. ზეხა. მეორე გასწავლება. არ არის საქმე შენ ისწავლე. მე კი ვიცი, მაგრამ ამას თუ არ ვასწავლე ჩემ ამხანაგ, არ ვინო ლილმოდ დავარიქშობ, კარგია. მე გასწავლე, თუ იცი კარგად გასწავლე სხვასაც. ჯერ ეს სწავლაზე მიგვიყვანოს გამჩენ სწავლაზე. იაროდებაში წერავს, რაბენუთან აიფშიცი. წერავს მიშნა ბრურას მოყავს წინასიტყვაობაში შაბათის დინებზე. ასე წერავს მიშნა ბრურა მიშმო შელ რაბენუთან აიფშიც. ვინც რომ შაბათის დინება არ სწავლობსო თვეში ერთხელაო, კარով ლევადაი შომეხალელ შაბათი. ვინ არის? ვინ იტყვის შაბათ ვინახავ კარგათაო. თუ კაციო, ქართულად. თუ კაციო თვეში ერთხელ არ იზეპირებსო მთელ ალახოტებს შაბათის დინებსაო, თითქმის იცოდეს და არ წმუნდეს 100%-ში რომ შაბათის ტეხველია. არის წიგნები? მე მაქვს ნახული რამოდენჯერ. უარსე ბავშვები აქანა დახატვა. რაღაცები ხატავენ წიგნებზე აქანა სურათი რაღაცა ხო იცი ქონე ციური ამნაირი დახატული წიგნი რო გასცა შაბათ ამას ვთქვია თუ გინდა წეგეშალოს. რამდენმა არის ეს? გეკითხებ. ბალახზე კაცი რო ივლის შაბათს, გამშრალ ბალახზე და მოტყდება ბალახი შაბათ, მეხალე შაბათი ხარ. რა წინოს?. კაცმა ჩაიარე! აიღე რაღაცა ჭიქაწყალი და გადაასხი გარეთ. დასოლდა მიწა. ხა ლენშაბათი ხარ. გამალახოთ! ამ ორი, სამი უბრალო რაღაცა მაგალითი მოგიყვანეთ, რასაც რამდენი ხალხი ვერ უკვირდება. ვინ იტყვის, ვისწავლე, ყველაფერი ვიცი კარგადაო. კაცმა არ თქვას ასე. ჯერ ერთი ვალდებული ხარ ლილმოთ, მეორე ვალდებული ხარ ლელამეთ გასწავლე. მესამე რა? ლიშმორ! უნდა შეინახო. მასე ლიშმორ მიცვოთ ოთახასე. შმირა ბქოლ მაკო, ყველგან შენახვა ნიშნას, რაც აგიგრძალა თორამ, შენ იმაზე გადამლელი არა ხარ. ველა ასოთ, ლეკაიემე ქოლ მიცვოთ ასე. ესე იგი, გამლილმოთ, გამლელამეთ, გამლიშმორ, გამრაღასოთ, არბა. ვექოლელე ყველანი ესენი როგორ გამოდის არურებში და ბარუხებში, გამრავლეთ ესე 48-ზე. რამდენი გამოდის? მეათიში ვეშტაიმ, 192. ნიცავი, სიტყვა ნიცაბიმ, გემატრია 192. ბიდიუკ. ხო, თალმუდი იერუშალმი, ასხე ცოტა. აი, მაგარი სიტყვები არის. მაგარი სიტყვები არის. არე შელამად ველიმედ შეიძლება კაცი იყოსო, ბევრიც აქ ნასწავლიო, ბევრიც აქ გასწავლებულიო, ბევრიც აქ შენახულიო, ბევრიც აქ გაკეთებული ნამოქმედარი მადლებიო. მაგრამ ქონდა საშუალებაო ამ ადამიანს, რომ თორაზე სიმაგრე მეეცა. წე მეეყენებინა წაქცეული თორა. წე მეეყენებინა თორა, წე მეეყენებინა. ლეა კიმეტა თორა, ლეა ღზიკეტა თორა. თავის ქონებით, ძალით თორა დეეჭირა გემაგრებინა თორის მოსწავლეები. ველო ეხზიკ. არ გაამაგრა თორა. არ წამოაყენა წაქცეული თორა. არ ზე ბიხლალ არურ. ვალეხა. არურაშე ლოიაკიმ ედივრია თორა აზრს. მაგარი სიტყვები არის. კაცმა თორა ისწავლა. თორა გაასწავლა. თუ ისწავლე, გაასწავლე. შეინახე ყველაფერი რაც წერი არ გააკეთო არაფერს არ გადამლელი. რაც წერია მიცვა ტყასე ყველაფრის ჩამდენი ხარ, გამკეთებელი ხარ. არ არის საკმარისი. თორა არ არის მარტო შენ რო თქვა, მე ჩემი გავაკეთეო. შენ ხარ ვალდებული გლობალურად. თორაც რო წამოაყენო, ხალხი წამოაყენო ფეხზე. მოგცა გამჩევა საშუალება? ათასახლე კი მეტა თორა ასოც. თუ არ წამოაყენე, თუ ახზაკ არ გაუკეთე, არა მოუდეკი თორას გვერდში. ყეცხა მახაზი კიმბა? შენზე წერია არ ურლო ალეხ. ვაცილოს გამჩება. ეხლა ნააბაროთ გეტყვი, ნააბაროთ. არე შენ რო ლამად, არ უსწავლია თორა. თუ არ უსწავლია, რაც გასწავლის ვიზია. გეკითხები? არ შეუნახია და არც გაუკეთებია. მაგრამ ყმარიც გამურდე, ორაიტა რაბანა. რო არაფერში არ ესმის ე ყველამაზე თორა არაფერი გამჩინის. რო ალეხე ჩაქსოვილი არის, დამბულია მიწასთან. ყამ ჰაარეც, ერეც, მიწიური კაცი. მუშაობა, თოხნა, ჭამასმა, ძილი ადგომა, კიდე მუშაობა. ძინავს, ძალა მოიკრიბოს, იმუშაობს, მუშაობს რო დაიძინოს ჭამოს, ჭამს რო დაიძინოს და ადგე. მოკლედ, ბრუნდება ქემოგალგალ, სავივადებარასე. არაფერში არ არის კაცი. მაგრამ არ ქონდა საშუალება. არა აქვს დიდი ძალა. ნუ დაიკავოს თორა, მიხედოს თორის პატრონი რაღაცა. მაინც თავის თავზე დაიმძიმა. გაიჭივრა და გამოუძებნა სახსრები და თალმუდ თორას ამოუდგა გვერდში. ამ ადამიანზე წერია ბარუხ აშერ იაკიმ ეტა თორა აზოთ. ესე ყველაზე მაგარა ყოფილა. არა მარტო კერძოდ სწავლა თორის ჩემთვის, რო ვარო, აი მე ეგ კარგი ვარ. შენ რო შენთვის კარგი ხარ, არ არის საკმარისი. ზოგადად ხალხისთვის, ერისთვის, მრევლისთვის, ჯამაათისთვის, საზოგადოებისთვის როგორ ხარ. მაზიკ თორა? მაკიმ თორა? მაგარი ხარ მაშინ. რაბი აკივა შლეზინგერი ბრძანდებოდა თალმიდი, ხათამ სოფერის თალმიდი. და მაგას მოყავს. სეფერი არის ერთი. მაგას მოყავს თავის ეფერში ეს რასაც ახლა გეტყვი და ეს მე თავის დროზე ხახამ რეფერიდანაც მაქვს ერთხელ მოსმენილი, ხახამ რეფერიდანაც. ძველად იყო, ძველად ფეისბუქში მიღებული იყო, რომ თალმიდები სწავლობდნენ იეშიბაში. მინაგაი აქ ახალ ქემო იო იეშიბა არის, იეშიბა აშენებული არის, საჭმელი, სასმელი კვევა, ყველაფერი, საწოლი ადგილი. დღეს ეგ კაცი რო იტყვის თორას ვერ ვისწავლიო, მე არ ვიცი. იყო დროები კაცო, სადაც მამაჩემმა საწოლმა, ფეხმოტეხილმა ბავშვმა როგორ ისწავლა თორა, რა სიმწრით ისწავლა თორა, მაგ რო დაჯდება და მოყვება თავის თავგადასავალ. შვილო, ზოგჯერაო შავი პური მქონდა, შავი პურიო. ვიყიდდიო შავ პურსაო და ცოტა ნატეხსაო და იმას ვჭამდი მთელი დღეს სული მძვრებოდა შიმშილითაო ზოგჯერაო. რატომ მშობლები ცხოვრობდნენ სოხუმში და პაპა იყო ცხაკაიაში რაბისთან, გამოგზანილი იყო რაბისთან, ბიზამისიდან. დიდი ისტორიებია მოკლედ და ფატკი ბარ, ფატშეხო რა, შევიდოდიო, ხელს დავიბანდიო, რაღაცა წყალი გამოდიოდაო და იქანა ნუ ჩანჩრები იყო რაღაცაო და წყალი ისხმებოდა, იქანა ხელი დავიბანდიო და გავჯევოდი, გავიჭამდიო და წყალი დავლევდიო და ასე ვსწავლობდი სიმწრით თორასაო. აი თორის სწავლა, თორა შელამათი ბეაფ. იესური მithასწავლი თორა. ჩვენე, ბიჭო, დღეს ზე კაცო, ყველაფერი სიკეთე მოქცა აკადოშ ბარუხუმ. ყველანაირი ხელშეწყობა ხალხიც გვერდში გიდგია, სახელმწიფოც გააძლიეროს გამრჩება ჩვენი სახელმწიფო. რამდენ მადლება კეთებს ისრაელის სახელმწიფო. რამდენი ეშიბებია, რამდენი ქოლელი როშ ჰაშანა მოდის აგერ, სიკეთე მინდა გავასწავლო ვიდათ არა ხამიმზე, ვინც არ უნდა იყოს. მე მშალაში არ აქვს მნიშვნელობა. ბარუხ ჰაშემ, რამდენი სიკეთე კეთდება, რამდენი ქოლელები, ეშიბები, თალმუდ-თორები, რომლებიც რომ მარაგდება სახელმწიფოდან. ვერ თაკუმ პამა იმცარა, ახლა არის ერთი სარაოცარი, რომელიც ცოტა უჭირავს ხელ. დუბერმანი ქვია თუ რაღაც არ ვიცი. ბოდიში ლიბერმანი. დუბერმანი ხო? რა მნიშვნელობა აქვს დუბერმანი იქცევა. კი ჭამს, შეჭამა თორის ხალხი და რო ლეხებ, რა მნიშვნელობა რა ეს ასე შეჭმა, ხალხის შეჭმა კაცო, ამნაირად შეჭმა და საწყალ გაჭირებულ ხალხს რო წაართვა, წაგრიჭო და რა ვიცი, მთელ შურის გული მიც ესე გამრჩება, მე კაცო რა, მხოლოდ მაინც გლობალურად რასაც სახელმწიფო აკეთებს, მადლებ არ არსებობს, არა არა. ძველად არ იყო ასე. ძველად იყო ჩამოვიდოდა აშდოდში ვიღაცა თორის სასწავლებლად, რაბი იაკობთან მაგალითად, ვიღაცა იყვან და მოშე, პეტრე, პავლე, ხო არის ხალხი, იოხანანი შემუელა, ხო? ხაიმია, ესენი წავა ჩემთანაო შვილო, ორი თალმიდი ჩემზე იყოსო, ჩემთან დაწובה, ჩემთან ჭამს, სვამს, ყველაფერი, იეშიბაში მოვა ისწავლის თორას, დაბრუნდება შუა დღეზე, მოისვენებს, სახამოზე დაწובה, დაიძინებს, ჩაის დალევს, ასე იყო მიღებული. ხოლო მიყავდათ ბალაბაითები, ძირითადად ბალაბაითები, მიყავდათ კაი თალმიდები. ერთ დღეს კაი თალმიდი, მაგარი მოსწავლე თალმიდი, ჩახსოველი სულ ჩასაფლაებული თორაში. მაგარი თალმიდი, ერთი გამორჩეულზე გამორჩეული და ერთმა ბალაბაითმა წაიყვანა და მხოლოდ არ მეწონა ბალაბაითებ აღანა. რატო? ძალიან თორაში იყო, ძალიან. ისი ბალაბაითი არ უგნია გამჩე. და აქ იქ უყავდა და არ მეწონა ძალიან და რაბისთან მოვიდა, შეხვდა გაონ ხათამ სოფერ, რაბი მოშე სოფერ, შეხვდა ეს ბალაბაითი და ეკითხება რაბი, ნუ როგორ არისო ჩემი თალმიდიო რა, რაფერ არის საქმეო და ამ ბალაბაითი ეკითხება ამ ოჯახის პატრონს. ბალაბაითი ეუბნება, რაბიო, იცი რას გეტყვიო, სიმართლესაო, შენ ბახურსაო, ბახური არის ახალგაზრდა ჭაბუკი, შენ ბახურსაო ხეთი აკლიაო. ხეთი რო დააკლო, ხეთი ბახურ, გამოდის ბურ. ბური არის ბრიყვი. ეშ ბახურ, ეშ ბურ, ბურ ტიპეშ, უჭკუო. და ბახურია გამორჩეული, ჭაბუკი ღირსეული, წასარჩინებელი, გამოსაყვანი, თითით საჩვენებელი. შენ რო ამბობო, რაბიო, ბახურიო, ჩემი ბახური როგორ არისო? ჩემი ბიჭი ჭაბუკიო? იმასაო ხეთი აკლია, ხეთიო და იქანა ბახურის მაგივრადო ბური ყავს, იციო, შენეო, უტინო ბიჭი არისო. რატო და დღე-დაღამეო კაცო თორები უკავია ასეო და სწავლობსო. არ გაგიჟდეს, ებაღანა არ გაგიჟდესო. რაბი ეუბნება, მაგას კი არ akლიაო ხეთიო, შენ გაკლია ხეთიო. რაფერაო და შენაირ კაცს ქვია მახაზიკი, მახაზიკია თორის დამჭიდველი. მახაზიკ რო დააკლო ხეთი, რა გამოვა მაზიკი. შენი თორის მახაზიკი კი არ ხარო. შენი მაზიკი ხარ, იცოდე მაზიკიო. ესე ხაღამრეფელიდან მაქვს ერთხელ მოსმენილი აქანა, ჩემთან იყო ჩამოსული ჯამაათში და ილაპარაკა და იდარაშა და ეს მახსოვს დავიჭირე და მერე წავიკითხე რიბი ყაკივა შლეზინგერი. თალმიდი ბრძანდებოდა ხათამ სოფერის ის წერავს ამას. იმას მოყავს ემაღაზე. მოკლედ თორის სწავლა არ არის საკმარისი. გამლე აზიქთორა. მაგრამ მოშე რაბენუ დღევანდელ პარაშაში გულისხმობს მეტზე. ათემნი მაიო თქვენ ახარ დამდგარი დღეს ძალიან ზვარა კადოშინ ვაი აიო ზვარი სიტყვებია. წერია იობზე. დაიყო იგი დღეო და დამოვიდნენ გამ შენთანაო ანგელოზებიო სამართალშიო და მათ შორის სატანიც იყო გარეულიო. წერავს ზოარი, რომელი დღე იყო და როშ ჰაშანის დღე იყო. ზოარი სიტყვებია. ვაი აიო იომა დე როშ ჰაშანა აბა. კიდე ერთი. ზოარში არის თუ არ ვცდები თიკუნე ზოარი 69 თავზე. ზოარი წერავს კიდე სიდამსწავლოთ ამას ვაი აიომ ვაიავო ელიშაღა ბეშუნემ. ჩამოიარა ელიშაღმა წინასწარმეტყველმა შუნემის ქალაქში. დაიწყო სიარული ხშირად შუნემის ქალაქში. ელიშა წინასწარმეტყველმა. და იქ ბრძანდებოდა იშა გედოლა. მარტირია ხო მაგის? იშა გედოლა. გედოლა ბემაღასინ მოქმედება ჰქონდა უდიდესი ოჯახი, დიდრული, კარგი მაცხოვრებელი ოჯახი, მაგრამ იცოდნენ თოლის პატივცემა. ამათთან ამ დიდრულ ოჯახში, გამჩენის ოჯახში იარებოდა რაბი ელიშა წინასწარმეტყველი, მოდიოდა და ხშირად სტუმარი ბრძანდებოდა. ჩამოდიოდა ყოველთვის. ხლა გემარა ბრძანებს, ასე რომ ამისიყაში არის. ლეყოლამ ალიშანე ადამ მეახსანია შელო. თუ ხარ სადმე მიჩვეული ადამიანო, სულ იქით იარეო. და ეს ნუ იქნები ამ ადგილზე, მეორე ადგილზე. გავდე შენი ჩოვილობა, შენი ხაზი, შენი კავი, დაიკავე შენი გზა. მაგრამ შეაკეტა რომ ჩამოდიოდა ჩვენთან ბერშევაში. სად იყო სულ? ჩვენთან ოჯახში. რაბი იაკობ დავარაშვილი სულ ჩვენ ოჯახში. რატო არ პატიჟობდნენ? ყველა პატიჟ, მთელი ქუთაისელი პატიჟობდნენ. რაბი ჩვენთან იყო სულ. ყოველ მეორე შაბათ და მესამე შაბათ მოშე აკატან ბერშევა პაპასთან ჩვენთან ოჯახში. ხლა ელიშაღმაც არ შეცვალა თავის ახსანია, იარება ამასთან ყოველთვის. ეუბნება ეგ ქალი მის ქმარ, დიდი კაცი მოდისო ჩვენთანაო, იშ ელოკიმ კადოშ. კადოშ კაცი იარება ჩვენთანაო. მაგას რო უკვირდებიო, ხასი კაცი ბრძანდებაო. და მოდიო, იმის მაგივრად რომ გასცემიცა აქო საღასაო და ჩვენთან მოდი საჭმელათაო, მოდიო ამასა ვაუშენოთო ერთი ამოსავალი ზემოთაო მეორე სართულიო და ჩვენთან დაბინავდესო, ჩვენთანაც დაწვეს, დაიძინო, ჭამოს, სვას, ყველაფერი და უკვე ჩვენთან იყოს ყველაფერი გააკეთოსო. ეწონა ქმარსაც სამავი და გააკეთენ ასე. საბოლოო მიტა, შულხან, კისე, ნორა, ნერ, აუნთენ ყველაფერი. მოკლედ გაუკეთენ ყველაფერი რაც არის საჭირო, მოუწყენ მთელი მოწყობილობა, ყველაფერი იქ იარებოდა ყოველთვის. ვაი აიომ, იქაც წერია. ჯერ ხატამსოფელის სიტყვები, ხატამსოფერის. და გაუკეთენო და ვინცო თალმიდ ხახამ ასე ამუნებსო, რაბისაო თალმიდ ხახამსაო, ამას ქვია მიშკანის აშენებაო. და დაუკვირდი ახლა ჩასმულია მიშკანი. მენორა სიტყვებს დაუკვირდი კარგად. რა გაუკეთენ ამათმა? ასურო მიშკან, ეხ, გოგო მიტა, მე მიტა. მერე შულხან, მერე ქისე და მერე ნერ. შუქი დაუნთენ. მიშკან. ესე იგი, გააკეთენ როგორც მიშკანივით გამჩენი თავიანთი ოჯახი გადააქციეს სინაგოგად. სადაც რო ცვილობდა, თორას სწავლობდა, სულ გამჩენის სამსახურში იყო. ხლა ესეც ბაღალაბა იცოდა ამდენი პატივცემა რომ იყო რაბიმ ელიშაღმა წინასწარმეტყველმა. გეხაზის ეუბნება თავის მოსამსახურეს, რა შეგვიძლიაო პატივი ვცეთ ამ ოჯახსაო. მან უხალასო. გაიკითხეო. ხედავ ყველაფერია, მაგრამ შვილი არ ყავსეო. თან შეეკითხა ელიშაღმა, ქალბატონო, რა შემიძლია პატივი გცეთო თქვენეო, თქვენ ოჯახსაო? თუ რამე სიტყვა გაქვთ მისატანი თუ არაფერი პატივცემა ქონებით? სიტყვა მაინც მინისტრებთან, მელეხთან, დიდ ხალხთან? არა. ბეტოხ ყამიმ ანოხი იოშაბეთ. ჩემ ჯამაათში ვჯივარ მეო. მე არ მინდაო ცალკე არაფერიო, ლიშნად გაკეთებულიო, გამორჩეულად ჩემთვის რამის გაკეთებაო. ყოველთვის მიყვარს თქვა ჯამაათზე. სადაგრძელოები რო არ სადაგრძელოები. რაბის რო ადაგრძელები იცი უყვარს ბოლოში, რაბის ადაგრძელო. არ მადაგრძელო ცალკე. ადაგრძელე ჯამაათში. რაბი თავის ჯამაათთან ერთად. არ არის გამორჩეული დალოცვა კარგი, რატო იცი? იმ წუთშივე პრავერკდება მაღლა შამაიმში, შენი დაფთრები იხსნა. ვინ არის ეგ კაცი ასე რომ ცალკე პრაივეტად ამას ცალკე სადღიძელე უშვებენ, ყველა ლოცავს ფეხზე უდგება, დიდი ამბავია. აი, მათხინი ლივდოქოთხა. უბრალო აი, უბრალო მაგალითი შემოვერ. შენ აეროპორტში მუშაობ. ახლა მე ჩამოვედი მაგალითად სამალიოტიდან და მოვდივარ. მარტო რომ მოვდივარ, მარტო ერთი კაცი. გეკითხები. თუ მაქვს ორი ჩამადანი, ორ ჩამადანზე მეტი, ხელად დამოჯნაია გეტყვის? მობრძანდი აგერ ბატონო, იჩრეკება ვინ არის, რა არის, რა ამბავი ამდენი, მაგრამ თუ სადაც გადის მრევლი ბევრი ხალხი, იმათ გავყვები უკნიდან, შეიძლება ერთი კაცი კიდე გააპაროთ, ხო? ხო ასეა. ლოცვის დრო, აიღე ლოცვა, ლოცვა. მეთქენ ესეთი. ქო თვილა შენბა მითვილათ რიშყე ისრაელ, ენანათე პინა. გებრამ დაადგინა. სადაც ლოცვილობს ათი ცადიკი, მე 11-ც რო იყოს გარეული არაქაშელი, გააპარებენ იმასაც. მაგრამ რო დადგეს მარტო იმან და ილოცოს გამჩინთან, გააპრავერკებენ ვინა ხარ. ამიტომ მრევლის ლოცვა თვილათ რაბიმ ოლალე მალა ადის გამჩინთან. ძალიან გააშლია. მარტო გამარტოებულად რამის გაკეთება? მარტო ერთი კაცი რო ხარ, თვალში ხარ, იცო თვალში. მაგრამ ხალხში როცა ხარ, არ გამოჩნდები, თვალიც არ გედება იცოდე. ეგ არის ეუბნება, ცალკე რო გამიყვან, ჩემ საქმეს რომ მიიტანო, არც მეფესთან არ და არც მინისტრთანაო. ბეტოხ ამი ანოხი იოშაპეტ. სადაც გაკეთება ყველა საქმეო, ჩემი საქმეც გააკეთეო. მაგრამ გამორჩეულად არ მაინტერესებსო. აი მიიღო წინასწარმეტყველმა. ავალ ბენელა, შვილი არ ყავს ამასაო, შვილიო. აო დაგლოცამო, ასე ეუბნება? ო, რა სიტყვები ეუბნება? მომავალ წელიწადსაო, ლამოყედაზე ამ დროზე მომავალ წელიწადს ინახ ხო ვეკეთბენ. შენ იცოდე ჩახუტებული გეყოლება ვაჟიო. რომელი დღე იყო ის დღე? როშ ჰაშანის დღე იყო. ზვარი მზადებს. ვაი აიო როშ ჰაშანის დღე იყო, რო დალოცა ელიშაყმა შუნამიტის ქალიო. დაიბადა ბავშვი, რომელიც რომ გამოვიდა წინასწარმეტყველი, ჰაბაკუკ ანაბი ამხელა კაცი ბრძანდებოდა. უბრალო ბავშვი კი არა, მაგრამ გამაშუქებელი ისრაელოსი. ეგ ქალი რო ისმენს ამ კურთხებას, მამავალ წელიწადსა ამ დროსა დაუნიშნა დრო. აი ხედამო, მზე სად დგა ეხლაო. ე დრო რო იქნება მამავალ როშ ჰაშანაში, შენ ზუსტად მაშინ ბიჭი გეყოლება იცოდეო. ეგ ქალი პასუხ რას აძლევს? ადონი იშა ელოიმ ალ თეხაზე ბეშიფხათეხა. ბატონო ჩემო, ღმერთის კაცო, წინასწარმეტყველო. არ არის სიცრუის სიტყვა ალთეხაზები არ ლაშონ აღზავა. ესე იგი გულს ნუ დამწყვეტ მეო. ალთეხაზევ, ალთეაღზევოთი. მაგარი სიტყვაა. არ დამწყვიტო გულიო, ნუ მეტყვი ისეც. გულს რო დამწყვიტავს მეო. ქალო, აბა როგორ გინდა რო გითხრაო? დაგლოცე შვილზეო, მეტი რა მეთქმისო? კი მაგრამ ანგელოზებმა სარა დედაჩვენი რო დალოცაო შვილზეო, რას ეუნებიანო აბრაამსაო? შოვ აშუვ ელეხა კაკეთ ხაია ულსარა ბენ დაბრუნდებით მამავალ წელიწად ამავე დროსაო. სარას ბიჭი ეყოლება შვილიო. სარა შვილი ეყოლებაო. მეც მინდა შენ პირიდან გამოვიდეს ეს სიტყვებიო. არა მარტო შენ დამადლიანდები შვილსაო, მინდა რომ მითხრაო. შოვ აშუველაიხ. მავალ წელიწად ეხლა როშ ჰაშანა ხო არ დღესო. ხო ხარ ჩემთან ეხლა როშ ჰაშანაშიო. მამა როშ ჰაშანას ხო აპირებო მოსვლასაო. რატო არ შეგიძლია რომ თქვაო? მავალ წელიწად რო დაბრუნდებიო, ღმერთის წყალობით ბიჭი გეყოლებაო. როგორც ანგელოზებმა უთხრა, გამჩინმა მოახსენა აბრაამ, შოვაშუველე ხა, ქაღეთ ხაია, შოვაშუ რატო არ მეუნები? ამ სიტყვებ დაბრუნდები. ალთეხაზევ, გული არ დამწყვიტო. შენი კურთხები თუ მოდის შვილი, ის ბავშვი მინდა რომ ჩაიხუტო შენეც. სანდაკი მინდა რო გახდე იმ ბავშვისაო. მე მინდა რომ შენ იყო, ვინც რომ ამ ბავშვს დაიჭირავს ხელშიო. ქვი გამოიტანე მტერიდან კურთხება დოლათიანი, შოვა შუველა იხ, მამა რო შაშანას მოვალ, შენ შვილი გეყოლება, ჩვენ შვილს ვნახავ, ჩვენ, არა შენ, ჩვენ შენ შვილს ვნახავ. რატო ასე არ მიუნებიო? ქალბატონო განსხვავება ერთი არისო. ისინი ბრძანდებოდნენ ანგელოზები, ლაპარაკობდნენ გამჩენის სახელით, გამჩენი ბრძანდება ცოცხალი, უკვდავი, მარადიული. იქ სიკვდილი არ არსებობს. იმას შეუძლია რომ თქვას, მავალი წელიწად დაბრუნდებიო. მე ცოცხალი ადამიანი ვარ. დღეს ფეხზე ვდგავარ, ხვალ კოდარი ვარ. დღეს მაგ, ხვალ შეიძლება ნაკლებად ჯიბეში. დღეს მილიარდერი, მეორე დღეს ღმერთმა იცის. აი ეს ცხოვრება როგორ შეიცვალა. კორონამ ბევრი მოაბაღლა, ბევრი წააქცია. ვის რა აწერია, ვინ იცის? აი როგორ შემიძლია გითხრა, მე რომ დავრუნდები მავალი წელიწადსაო, მე ვიცი რა ბედი მეწვევაო. გამჩენი ეონება შეაძახა წინასწარმეტყველს. შენო თავდაბლურად მოიქეცი შვილო, შენ მაგ ბავშვის სანდაკი მაინც გახდებიო. არა მონათვლის დღეს. არა. ბავშვი რო წამოიზარდა ეს ბავშვი ორი წლის რო არის. მამასთან ერთად რო გადის, მუშაობს. მამას ეუნება თავი მტკივა მამა. როში თავი ამტკივდა. წაიყვანე ჩქარა დედამისთანაო. მიიყვანენ დედასთან, მიხედა დედამ ლუალეხელ, ბავშვმა სული დალია. აიყვანა ქალმა ბავშვი თავანა ზედა, სადაც რომ წინასწარმეტყველის ოთახი ჰქონდა მოწყობილი. წინასწარმეტყველის კრაოტზე საწოლზე წამოაწვინა და პროსტინა გადააფარა. მიდის გარბის წინასწარმეტყველთან, მალა ჩქარა მიშველე, ბავშვი დაბადებული შენი კურთხევითაო, მამიკვდა ბავშვი და აღარა ცოცხალიო. არ მინდა გავაგრძელო, კი ხაზი გამოგზანა განთქმულია ტელეზიფური, მოკლედ. მოდის წინასწარმეტყველი თვითონ, შემოდის დაინახა მკვდარი ბავშვი, წერია ვაი ზორერ ყალაიელედ, ზეიდან წამოაწვა ბავშვსა, ხელი ხელისკენ, პირი პირისკენ, ფეხი ფეხისკენ. ბავშვის ტანი შეათბო და მიცვალებული ფეხზე წამოაყენა. ჩაიყუტა ბავშვი როგორც გინახია, სანდაკმა რო ჩაიყუტოს ბავშვი, დაიკავა ბავშვი და გამოუყვანა დედას დაეუნება, ხელახლა დეგება და შენი შვილიო. აი სანდაკობას ვერ ეგირსები, მაგრამ მაგ მაინც ჩახუტებული იქნება როგორც სანდაკი, მეორეჯერ რო დაბრუნდება, გაცოცხლდა ბავშვი, აი ჩაიხუტა ელიშამ წინასწარმეტყველმა. აქედან ვსწავლობთ. ბევრ რამე ვისწავლეთ აქედან. მათ შორის კიდე ერთი კაცი კაცს რო დალოცავს, მე რო დაგლოცავ. ჩემც თქვი, თქვენც დაგიბრუნოს გამჩენმა კურთხევით. არ ვიყოთ კანცანები დალოცვაში. ვიყოთ ლარჯები, გავიმეტოთ ერთმანეთისთვის. რას ეუნება? დაუკვირდით წინასწარმეტყველი. მე ვერ ვიტყვიო, რომ მე მომავალ წელიწად არ ვიციო, ადამიანი ვარო. ქალი რას ეუნება ეგ ქალი? რატო არ თქვი, ჩემ მე რო დამლოცეო, შენი თავი რატო არ დაილოცეო? რატო არ თქვი, ჩვენ დავესწრები ჩვენ და შენ შვილი გეყოლებაო? შენი თავი რატო გამოირეცხე? რატო გამოიყვანე გარეთ? რატო მლოცა მე? ლამათა მე აღზევოთი. ალთეხა ზევ ბეშიფხათეხა. არის გემარა შამის დამაგვარი, ასე მეგილაში 28 ფურცელზე. არის თალმუდი წერავს.. ერთი რაბი დამდგარი იყო, ალახავს ანებს. არ დადგებია სალოცავა თუ არ არის სარტყელი გარტყმული. ხო, წელზე. ალახა. იადო. ახლა დღეს ყველას გვაქვს სარტყელი. ძველ დროში რო არ იყო სარტყელი, როგორც დღეს კამარი გვაქვს ჩვენე, რას აკეთებდნენ? გაიტებდნენ გარედან რაღაცას, ხასიდი მაგა რო იზიან, გარტყელი. რატო იკეთებენ ამ გარტყელს? რო იკრავენ. ამ გაგებით იკრავენ. რო ლაბდი ბენაგუფაელიო ლაგუფა მაღალი ტანი და დავლაური ტანი განსხვავდეს. რაღაც სარტი გამჩნეულ სასახლეში რო დადგები, მაინც განსხვავ. ეს არის მეტი კი არაფერი არ არის. ხო, ბარუხ ჰაშემ ჩვენ ვისაც გვაქვს სარტყელი გამოსული ვართ ამალიდან. ნიშკანო ბარუხ ჰაშემ. ხო, არის ერთი და მაინც იკეთებს გარედან. ეს მინაგებია. ეს ხაბადის მინაგია. ყველა ხასიდიმების მინაგია. გურ, ყველა ხასიდი, ბრესლევ, ყველანი, სად? ლიტაიმების მინაგი არ ყოფილა ასეთი, სეპარატისტების მინაგი არ ყოფილა ასეთი, საქართველოშიც არ იყო ე მინაგი. შემოიტანეს ხაბადმა. ხაბადიდან დაიწყო ეს მინაგი და დაიწყეს ზოგიერთმა. მეც მაქვს ერთი, რო იცოდე. აბა, მაქვს ლოცვაში. მაჩუქა ერთმა და ბარუხ ჰაშემ მაქვს, მაგრამ არ ვხმარობ. არ არის საჭირო. არ არის აუცილებლობა. მაგრამ თუ ჩავარდა საქმე და სარტყელი არა მაქვს, ხდება ქიფურში, მაგალითად, რაღაც ასეთში, უნდა გაიტყა რაღაცა, ხო? ან თიშყა ბეაბში რო სარტყელ ჩვენ მიშტადრი, რო არ დავდვათ ქამარი ამნაირი, მაშინ ვიკეთებ, ხო? ლამა? ნიშმორა რა ებდელ გუფ ელიონ გუფ თახთონ, დაი, ესე ალაღაში არის მოღანი. ხლა, ძველ დროში იკეთებდნენ ყველაფერნაირ, სხვადასხვანაირ. არ არის აუცილებლობა, მაინდამაინც გააკეთო ამნაირი აბრաշუმის იქნება თუ შავი ფერი იქნება თუ თეთრი ფერი იქნება, ეს არ გიწერია ალახაში. მთავარი რა არის? ლაბდილ ბენაგუფ ელიონ გუფ თახთონ. ღარიბი კაცი რას აკეთებდა? ბალახები აიღებდნენ, ბალახები ბოჭავდნენ, ბალახები. მაგარი ბალახები რო არის და იმიდან იკრავდნენ. შემოვიდა ერთმა დიდმა რაბიმ, შემოვიდა დაინახა ერთი კაცი, ბალახი აქვს ასე გაკრული და ბალახით ასე გაკრული, დამდგარია და ლოცვილობს მაგრად. ვინ არის კაციო და ცადიკი ბრძანდებაო, გაჭირებული ღარიბიო. მოვიდა ამან და დალოცა. დამილოცნი ხარო, როგორც გამჩენ ემსახურებიო, ასეთ ბალახითაო, სარტყლითაო, ბალახის სარტყლითაო. იმდენი მოქცეს გამჩენმა ოქროს სარტყელი მენახოსო, გაკრული შენ წელზეო. გამდიდრა გამჩენმა კაცი. ამის კურთხევით გამდიდეს. მეორე წელიწად რომ მოდის რაბი, შემოიარა კიდე არე-მარეში. ჯო, გამდიდარი ახლა ეს უკვე ჩაცმულია სხვანაირად, დახურული სხვანაირად, ქუდი, ტანსაცმელი ყველაფერი, რა თქმა უნდა, ტანსაცმელი ადამიანს ცვლის. არ გეწყინოს, ხო? მაინც სხვანაირი შეხედულება ვიდი გაქვს რაღაც ადამიან და ვერ იცნო კაცმა კაცი. თან სარტყელი ოქროსი და აინახა შორიდან ამან მებერთე რა სარტყელი ამღელა კამარი, გარედან გაკრული ოქროსი. ვინ არის კაციო და ესეო ერთი წლის გამდიდრებული არისო, ღარიბი იყო. სახელად რა ქვია ესე და მივიდა რაბი. შალომ რაბი, დიდი მადლობა რაბიო. შენმა კურთხებამაო ნაყოფიც მამცაო და ნაყოფის ნაყოფიცაო. ეგ კაცი ეუბნება რაბის. შვილო, მე კი დაგლოცე, მაგრამაო შენ არ შეგეძლო ერთი სიტყვა გეთქვაო გამათენ. მე რო დაგლოცე და სიმდიდრე, ბედნიერება, წინ წასვლა, ოქროს სარტყელი მენახო შენზე გეთქვა, ერთი სიტყვა თქვენც შეგემატებინა. ანგელოზმა რომელმა ანგელოზმა ჩამოიარა ეს წუთში რა იცი. ჩამოიარა ამენი დასცა გამჩენელს და დამთავრდა, შენ გამდიდრდი. რო გეთქვა ამენი, ჩემ ზეთს, მეც შეიძლება გამდიდრებულიყავიო. გაიგეთ? ესე იგი, ბევრ რამეს ვსწავლობთ აქედან, მაგრამ ვაი აიომ, მეს მინდოდა ძირითადი ვაი აიომ, სადაც წერია აიომ, ცოდეთ ყველგან არის როშ ჰაშანის დღე. წინავსწავლოთ ამას კიდე ხანას მაფთირში. ვაი აიომ წერია, დაადგინა მიდრაშმა როშ ჰაშანის დღე იყო. გამოდიოდნენ მაგ ოჯახი ყოველთვი შანალე შანა სამჯერ ყალია ლარეგე, შალოშ რეგალიმ, დამატებით ნიშნად როშ ჰაშანაში. ეგე? რომელიც ხალხი არ ამოდიოდა როშ ჰაშანაში. თორაში გიწერია შალოშ რეგალი, სუქოტი, პესახ შავუღოტი, ამათმა დაუმატა ამ ოჯახმა როშ ჰაშანაშიც. აი, როშ ჰაშანაში ამოდიოდა და ამხელა სასწაულობა დაემართა გამჩენიდან. ამიტომ ათემ ნიცაბიმ აიომ ქულეხემ როშ ჰაშანის წინეთ, აქანა ჩასმულიც არის ანა ადონაი. ვინც დაუკვირდებით სიღმეში. კარგად. ათემ ნიცაბიმ ელოეხემ, რა შეთებოთ ანა. აიომ ქულეხემ ლიფნე ჰაშემ, გემატრია რა შეთებოთ ადონაი. ესე იგი ანა ადონაი ჩასმული არის აქანა. ანა ადონაი ოში ყანა რაზე დაწერა დავითმა, დაწერა ზუსტად იგულისხმა 51 დღე დაწყებული როშ ჰაშანიდან დასრულებული ბოლოს. ვთქვათ, ერულის მთლიანი ყველაფერი დასრულებული ოშაყანა რაბა, რომელიც ანა ჰაშემ ოშიყანა ნուն ალეფ, שזה 51 იომ, 51 დღე, ჩავთვლით ოშაყანა რაბის დღით, ამხელა ბედნიერი დღე. ასე რომ ეს ნაწყვეტი ლაპარაკობს ამ დღეებზე, ამ ბედნიერ დღეებზე, მრავალ დაგვასწროს გამჩემა, ამენ. ამიტომ ორი-სამი ალახაც მაინც რო შაშანოთ, რომ ხალხმაც იცოდეს როგორ უნდა გაკეთეს და რა უნდა გაკეთეს. იმიტომ კი აიომ გადოლ, ბევრი დინები არის, ბევრი ალახოთებია, მაგრამ მე მოკლედ რასაც მოვასწრეთ, მაინც კარგი იქნება, ცოტათი პატარათი გავკრათ. პირველი, როშაშანის შემობრძანების დილას არ დაგავიწყდეთ ათარათ ნედარიმი. ჩვენი მინაგი არის, სალოცავში მივდივართ, სელიხოტის შემდეგ კეთდება ათარათ ნედარიმის გამოყვანა წყევლებიდან და ნედერებიდან. მერე როშაშანა ათარათ ნედარიმ, ერევ ქიფურ ათარათ კელალოთ, მაგრამ სინამდვილეში ორივეშია კელალოტიც და ნედარიმებიც. რო ვთქვათ სიმართლე. ასე რომ ერევ როშაშანა ათარათ ნედარიმი ტარდება, შოფარ არ უყავთ. ერევ როშაშანა რო იცოდეს ყველამ. როშაშანის შემობრძანებისას ძალიან კარგი იქნება, ვინც რომ მიკვეზე წავა. ვინც რომ არ ჩოვილობს საერთოდ მიკვეზე სიარულს, კაი დღეებთან დაკავშირებით ძალიან დიდი ძალა გააჩნია მიკვეში შესვლას. რატომ? იმიტომ უნდა იყოს ადამიანი სამრამეტი განწყობილი გამჩენთან. არის ადამიანის სიწმინდე, თვითონ ადამიანის სიწმინდე ტანის, არის ადგილის სიწმინდე და დროს სიწმინდე. შალოშ კდუშოთ. זה სოდ ענק ბკაბალა, დიდი სეკრეტია. ვინც რომ ამ სამივეში იქნება გამზადებული გამჩენთან, კარვოლე ვადაი შეთვილოთა მიტკაბლოთ. ამიტომ ტანის განწმენდა არის მიკვე, ტარა, ლოცვა, ცრემლები გამჩენთან. ვინც რომ ცრემლები დადგება, თეილიმს კითხულობს, ლოცვილობს აკადოშ ბარუხუსთან, იცოდეს რომ ვასკოლავები, ბედები, მისი ანგელოზი, დაბადების ანგელოზი ტირის მასთან ერთად. და გამჩენი ღებულობს ამ ლოცვას. ასეა მოყვანილი სეფარიმებში, ძველათაც მადარაშები მაქვს, მხოლოდ მაინც გავიმეორე, ხალხმა რო იცოდეს, რამხელა ძალა გააჩნია ცრემლებს. კი უმენაკე ტანს ასუფთაებს. ადგილის სისუფთავე ეს არის ლოცვები, სადაც ლოცვილობთ, დროს სისუფთავე კაი დღე თვითონ, რამხელა დღე არის. ამისათვის ძალიან კარგი იქნება, ვინც რომ მიკვეში წავა ერევ იომ ტოვ. არ დაგავიწყდეთ. სანთლების გამზადება ქალებო, 48 საათიანი სანთლების გამზადება, რომლიდანაც თქვენ კაი დღეში ჩვენ ფიჩქას არ ვანთებთ, არ ვკრავთ, მხოლოდ დანთებულიდან რაც იყო დანთებული, იმიდან ავიღებთ და გადავიტანთ და ავანთებთ. მინდა გავაცხელოთ რაღაცა, ასეთი, მაშინ ასე ვაკეთებთ. მხოლოდ რო გავკრათ და გავაჩინოთ არაფლიდან ახალი ცეცხლი, ეს აკრძალული არის, ასევე დაქოქვა მაშინების აკრძალული არის, ასევე ანთება ელექტრის, ხაშმალის, დენის ჩართობა, ეს ყველაფერი აკრძალული არის. საყურადღებლოდ ვამბობ ხალხისთვის, რომლებიც ამ ამბავს ძალიან არ უცემენ გულს. შაბათი და იომ ტობი იცოდეთ ერთია. სანთელს რო ანთებს ქალი, ყერებ როშაშანა. მინაგი იყო საქართველოში ორნაირი. არის ზოგიერთი აკურთხებდნენ ლეადლიკ ნერ შელ იომ ტով, არის ზოგიერთი აკურთხებდნენ ლეადლიკ ნერ შელ იომ აზიქარონ. რო იცოდეთ ეს, მე არავის არ უშლი მინაგებს, რაფერაც უჩვევნია თქვენ მამაპაპას ენგრეთ აკურთხებთ. ჩვენ ოჯახში მაგალითად, ჩვენი მინაგი გვაქვს. მე არ მინდა ახლა თქვა რომ არ მინდა რომ აშმაღა მიცე ამ მინაგ თუ იმ მინაგ, მაგრამ იცოდეთ, საქართველოში ეს ორი მინაგი იყო. იყო ზოგჯერ ზოგ ადგილზე, როგორც ყოველი კაი დღეში ამბობდნენ ლეადლიკ ნერ შელ იომ ტով, ზოგ ადგილზე ამბობდნენ ლეადლიკ ნერ შელ იომ აზიქარონ. זה შტე მინაგიმ შაია ბეგრუზია. მეტი ლეადლიკ ნერ შელ იომ აზიქარონ ამბობდნენ, მეტი მინაგი ასე იყო. არ დაგავიწყდეთ სანთლის სანთებასთან დაკავშირებით შეხიანუს კურთხებაც. ჯერ ჩვენი მინაგით, ჯერ სანთელს ვანთებთ და მერე კურთხებებს ვამბობთ. ორივე კურთხებას დაუკვირდით, რასაც გეუბნებით, როგორც ერევ შაბათ. ჯერ ვანთებთ და მერე კურთხებით ჩვენ ვაკურთხებთ. მეორე დღესაც ქალმა უნდა ანთოს სანთელი. საროშაშანოს ნათლები და კარგი იქნებოდა რამე თუ რამე ახალი ტანსაცმელი აქვს ქალს. დაიდვას გვერდში და ქამარას როცა იტყვის შენ ხიანოს კურთხევას, იმაზე იფიქროს იმ ტანსაცმელზე, ან თუ რაღაცა ახალი ხილი, რომელიც რომ არ უჭამია ჯერ, რომელზეც შეეხიანო არ საკურთხეველი, დაიდვას წინე და ენგრეთ აკურთხოს ქალმა, როცა შეეხიანოს აკურთხევს მეორე დღის სანთლის ანთებაზე. თუ არა აქვს ახალი ხილი ოჯახს მეორე დღისთვის. მაგალითად, ყველა ახალი ხილი პირველ დღეს უკვე იჭამა. აღარ არის ახალი ხილი რაღაცა. ამ შემთხვევაში, როცა ვაკეთებთ სედერ, კიდუშ ხო ვაკეთებთ ოჯახში, როშაშანის ღამეს, პირველ ღამეს და მეორე ღამეს. მაინც ყოველ შემთხვევაში შეხიანუს კიდუში მაინც ვამბობთ, რო იცოდეთ. და ასევე ქალებიც შეხიანუს სანთლის ანთებაზეც იტყვიან, თუ არა ქვე ახალი ხილი თუ ახალი ტანსაცმელი რაღაცა, როგორც რომ მაგიხსენით. საქართველოში იყო ორი მინაგი. იმიტომ როშაშანის ღამეს ცნობილია ყველასთვის, ჩვენ ვაწყობთ სტოლზე სხვადასხვანაირ ხილს, სხვადასხვანაირ ბოსტნეულს, როგორც დაადგინა გემარა მასეთ ქრივიდულჩი მეექვსე ბრუცელზე. რადგანაც რომ წლის დასაწყისია და კარგი არის რომ კაი ნიშანი დავიწყოთ, ამიტომ კაი სიკეთით და ბედნიერებით ვიწყებთ და ვიწყებთ ვაშლით, ვაკურთხებთ მორეფერი აყედს, ამოვავლებთ თაფლში და ვჭამთ და ვიტყვით შანატობა, გამჩემა დაგულოსოს ბედნიერ წელიწად და ასე შემდეგი, როგორც არის მოყვანილი განთქმულია. თამარი, ფინიკის ხე, თამარის ხე, ამასაც ვღებულობთ, ვაკურთხებთ მაგაზეც. თუ ვაკურთხებთ მორეფერი აყეცი ვაშლზე, მეორე მორეფერი აყეცი აღარ არის საჭირო, რიმონი მერწეული ღებულობთ, ვაკურთხებთ, ან თუ ვაკურთხებთ უკვე ერთხელ კიდევ ვამბობ, ორჯერ ერთ და იგივე კურთხევის გამეორება არ არის საჭირო, მხოლოდ იეი რაცონებია მოსაყოლი თითო ერთზე. არის სიდურებში რიმონ მერწეულს ვის რო ჭამს, უნდა თქვას რომ გავრარდეს ჩვენი მადლები, როგორც რომ ბერწეულისებრი. თამარს როცა რომ ჭამთ ფინიკის ხეს, ვიტყვით რომ ითამუ ოივენუ ვესონენუ, დამთავრდეს ჩვენი მტრები და ჩვენზე ცუდი ჩამფიქრებლები მსოფლიოში. ვაშლით ამოვლებული თაფლი, ვიტყვით ბედნიერი წელიწადი დაგვიყენოს გამჩემა, ამენ. სელეკი ჭარხალი რო იჭმება, უნდა ვთქვათ, მორეფერი ადამა უნდა ვაკურთხოთ, მერე ვიტყვით შეისპალკუ ოივენუ ვესონენო, გადენოს გამჩემა ყველა ჩვენი მტერი და ყველა სონე ჩვენ არე-მარედან. თავი როცა იჭმება, ეს არის ცხვრის თავი თუ თევზის თავი, გამჩემა გადაგვაქციოს თავად და უბროსებად, ეს უნდა ვიგულისხმოთ და ვთქვათ და შეაქოლი უნდა ვაკურთხოთ თევზის ჭამის დროს. ჩვენი მინაგით დაწყებული როშაშანიდან, როცა რომ ჩვენ პურს ვაკურთხებთ ამოცილე ხე მინაარეთს, ამოვავლებთ მარილში, ამოვლებულ მარილიან პურს გავავლებთ შაქარში, ვატკბობთ. და ასე დაწყებული როშაშანიდან დასრულებული მთელი სუქოთი უშანა რაბამდე სიმხათ ორის ჩათვლით ჩვენ სულ ოჯახში დადებული გვაქვს სტოლზე მარილიც და შაქარიც. ზოგ ადგილზე მინახია დებენ თაფლსაც. ამაში კაბალაში ბევრი სეკრეტებია. გამჩემა მრავალ დაგვასწროს და ჩვენი მინაგები არ დაგვავიწყვილოს გამჩემა ამენ. დაწერია ამაზე სიახ იაკობში, პირველ ხელექში მაქვს დაწერილი საკალახად დიდი განთქმული იადუაყი არის ეს ყველაფერი. როშაშანის ღამეს ეზეებიან რო არ ვჭამოთ ნიგვზიანები. ეგოზიმ ო მაჰალიმ შელეგოზიმ შეასუი მეგოზიმ. მაგალითად საგაროვე არის, წვენი არის, ამას ხო აკეთებენ ნიგვზით. ეძეებიან რო არ ჭამოთ ეგოზ გემატრია ხეთ, მოკლედ. ეს არის მიზეზი, არ შევალ ეხლა მთელ დეტალებში. ასევე ეძეებიან ლეფი გაოლ მივილნა, ლოლე ეხოლ ყანავი შეხოროთ. შავი ყურძნის ჭამას უფრთხილებიან. ეს მოვისმინე პირველად ჩემ ჯამაათში, აქანა აშდოდში, რაბი ხახამ ფინხას ქონია ხარეზაშვილი ნადარაშვილი და იმის შემდეგ, რადგანაც უკვე გამოცხადებული იყო ჩვენ ჯამაათებში და რაბი ხახამ ფინხასი ხამ რეფერის თალმიდი იყო, ხამ იაკობ დავარაშვილის თალმიდი და ეს ქუთაისის რაბებიდან ქონდა მოსმენილი და ამისათვის ალბათ ეზეებოდნენ საქართველოშიც და ამიტომ ზოგ ადგილზე. ამიტომ ვაცხადებ მაინც, მხოლოდ მეტი ცოდვა არ ჩაგედინოთ გამჩემა. ახლა ყორზე ჭამთ, ამას ჭამ, მეტაი თქვენ, სხვა რამე არ გავაკეთოთ უარესი, ამას მეტად გავუფრთხილდეთ და გამჩემა დაგვიყენოს ბედნიერი წელიწადი ამენ ირაცო. მთავარი არის ვიყოთ განწყობილები გამჩემთან სული და გულით. როშაშანის დღე არის სასწაული დღე. როშაშანის დღეს არის. გამჩენი წყვიტავს მსოფლიო ამბავს. ყველა ადამიანის ბედი წყდება როშ-აშანაში. დაადგინა თალმუდმა. მასხეთ როშ-აშანა მე-11 ფურცელი. ბეროშ-აშანა ნიფკედა სარა. ბეროშ-აშანა ნიფკედა რახელ. ბეროშ-აშანა ნიფკედა ჰანა. ბეროშ-აშანა იაცა იოსეფი ბეტა ასური. ბეროშ-აშანა ფასკა ყაბოდა თამ შელავოთენუ ბემიცრაიმ. როშ-აშანის დღე იყო, თალმუდი წერავს, რომელ დღესაც რომ მოიკითხა გამჩენმა სარა დედაჩვენი. როშ-აშანის დღე იყო, რომელ დღესაც რომ მოიკითხა გამჩენმა რახელი დედაჩვენი. როშ-აშანის დღე იყო ხანა მოიკითხა კადოშ ბარუხუმ. როშ-აშანის დღე იყო იოსეფი გამოიყვანა გამჩენმა საპატიმროდან. როშ-აშანის დღე იყო ჩვენი მამა-პაპის მუშაობა ეგვიპტეში რო შეწყვიტა გამჩენმა. შეკითხვა მაგარი შეკითხვა. ჩვენ როშ-აშანაში ვკითხულობთ სიდურში, მიწერია. ყველაფერი გამჩენი ასამართლებს როშ-აშანაში. ყველაფერი წყდება როშ-აშანაში. უბრიოდ მოიფაკედუ ლაჰაიმ რამავე წყდება სიცოცხლე, სიკვდილი, ყველაფერი როშ-აშანაში. ვინ უნდა იცოცხლოს და ვინ უნდა მოკვდეს? უნდა ნეთოკე. ვკითხულობთ. ჩვენ მთელი სიდური აწყობილია ლოცვები, რომ შემბრძანდები ამ მელეხ ამიშპატ, ამ მელეხ აკადოშ. მაშასადამე, რას ქვია, სარას ამბავი გადაწყდა, რახელის, ხანასი, იოსეფის, მიცრაიმში, ეგვიპტეში მუშაობის, მსოფლიო ამბავი ყველაფერი გადაწყვეტილია როშ-აშანაში. ჩვენი ფიუტი გვაქვს, ერთი ფიუტი, საქართველოში ვკითხულობდით. ამას ქვია შოფეთ ქოლა არეც. თქვენთანაც ყვებით ამას, თქვენთანაც? რაღაც თარგმნიან ქართულად თუ არ თარგმნიან ქართულად? შოფეთ ქოლა არეც. რა სიტყვებია, რა სიტყვები? ჩვენი მამაპაპა რა ფერაც ამას ქართულ ორ სიტყვით, მე ვიც ჩვენებურად. ასე ვკითხულობთ, რო დავამთავრებთ შახრით, ჩვენ ყამიდას რო ვამთავრებთ, ხაზარას რო ვამთავრებთ, ყველაფერი უკვე დავამთავრებთ, მაშინ იცით, სანამ სეფერ თორას გამოვაბრძანებდით, დავიწყებთ მთელი ფიუტების მოყოლას მაშინ ვყევით. შოფეთ ქოლა ჰარეც ვეოთა ბემიშპატია ყამიდ ნახაიმ ვახესედ ყალღამღანითაცმიდ ვეტევილა და შახარ ბიმკომ ყოლათა ყამიდ ყოლათა ბოკერ აშერ ლეყოლათა თამიდ. ქართულად მოსამართლეო მთელი ქვეყნისაო და მას რომ სამართალში დღეს დააყენებ. გთხოვთ რიბონ აღოლამ იმაც სიცოცხლე და წყალობა ზედაერსა ღარიბოსა ისრაელსა დაუწყვილე. და იგი ნალოცინ შახრიტინსა შინა ადგილსა სამხდოსა დააყენე. ყოლათა ბოკერ აშერ ლეყოლათა თამი ლობეშ ცედაკა უმაყატე. ქართულად შემბრძანდები ჩამცმელი შემოსილი ცედაკითა და დაბურული. მხოლოდ შენ შეგშვენდის იგი სიდიდე, თუმცა არ არის ჩვენში ნამოქმედარი კარგი, გაგვიხსენე ჩვენ მადლები მცინარეებისა ხებრონისაო და იმათმა ამოიტანონ ხსენება ჩვენი წინაშე უბილსა უბალსა მუდმივადაო. ყოლათ აბოკერ აშერ ლეყოლათა თამიდ მატე კენაბეხესედ შენ ზანდები გამჩენო გადამწვდელი მარტებით წყალობისკენ. თანაც გადაწოდები კაცსა. და ცოცხლება. ერი შენი გამჩენო გადაწვდინე წალობისკენა, ინ უკვეზე და ემისა და ცოცხლე. დაგვაწერე ნიშანი სიცოცხლისა და იქნება ზედა შულსა მისა მუდმივადაო. ოლა და ბოკე აშერლე ოლა და თამიდ. რიბონა ღოლამიმ უსიკეთიე სურვილით შენი და წიონსა ქალაქსა ხასსა ჩვენსა. და მიეცი ხელი და ადგილი ოჯახსა შენსა თანა დახასებულსა ჩემსა. მიეცი მოწყობა სანდრისა შვილსა იშაისასა. ამოსატანად სანთილი ყანდილი გამჩენის წინაშე მუდმივად. ყოლათა ჰაბოკე აშერლე ყოლათა ჰათამიდ. გაძლიერდით და გამაგრდით, გაიმაგრეთ გულები თქვენი, ჯამათო ჩემო შინა ღმერთსა და სიძლიერესა მისა მიენდეთო. მოწმობასა მისა თუნც შეინახავთ ამათსა მართებით ამათსაო მიცვო ტყასე ქენეგეთ მიცვო ტყასეო. მაშინ გამჩენი გაპატიებ თქვენ და ზედა ცოდოებსა თქვენსა და დეგებურება თქვენ. გაიხსენებს ის შებრალებასა მისა დროსა წყრობასა მისა. მოიწებნეთ უფალი და სიძლიერე მისი, მოიწებნეთ პირი მისი მუდმივადაო. ყოლა აბოკე აშერლე ყოლა თათამიდ. როშ ჰაშანაში წყდება ყველაფერი. არ მოტყუილდეთ. გინდა თქვენი ლოცვები რომ მიიღოს გამჩენმა. მე გეტყვით, ლოცვის მიღების სეკრეტი არის ერთი. როცა შენ ადამიანო არაფრის იმედი აღარა გაქვს. კაცობრიობიდან არ ელოდები გაზრდას. მეგობრიდან გვერდში ამოდგომას. მშობლებიდან თუ ძმებიდან თუ ახლობლებიდან. ვინმედან. უკვე შენ ყველაფერნაირად ხელი ჩაწეული გაქვს. თავი დაღუნული გაქვს და ფიქრებში იწვები და იცი რომ შენ პატრონი არავინ არ გყავს. მარტო ერთი გამჩენი ღმერთი. იცოდე რომ მაშინ არის შენი შველა. დაუკვირდით? კვერცხი, რომელიც კვერცხშიც ბარტყი ჩნდება, ბარტყი შიგნით. გეკითხები მე შენ, იმ ბარტყ ვინ აჭმევს, ვინ ასმევს? სიდან აქვს თავის საჭმელი, სასმელი, არსებობა, სიცოცხლის უნარი, გაზრდა, ძალა თავის ნისკარტით რომ ის კვერცხი გატეხოს და გამოყოს თავი და გაჩნდეს და მსოფლიოს შუქი იხილოს და ნახოს. გამჩენი ღმერთი რო გვერდში, იმას სხვა პატრონი არავინ არ აყავს. დავით მეფე რას ამბობს დავითი თეილიმში? ქიაბი ვეიმი ყაზაბუნი. ეს არის დავითის სეკრეტი, რო იცოდით. რატოა დავითის ლოცვები ყველაზე ღრმა ლოცვები? ყველაზე მაგარი ლოცვები. აი, ნეტარზე იმას, ვინც რომ თეილიმს კითხულობს. ღრმად უერთდება დავითის სიტყვებს. რატოა დავითი ამორჩეული? დავითს პატრონი არ ყავდა. დავითი წერავს თეილიმში: მუზარაითილე ხაი ვენოხრილი ბნეიმი. უცხოთ ვიყავი ძმებისთვის და თუ გინდა სხვა ერიდან მოსული ჩემ მშობლებისთვის, ჩემი დედიშვილებისთვის. დედა და მამამ ჩემმა მიმატევენ მე, მხოლოდ უფალო, შენ ხო ჩამიგხუტე მე. პატრონი არ ყავდა დავითს დაბადებიდან. აქ ამას თავის ისტორია მოსდევს, ეხლა ამის დრო არ არის. მაგრამ დავითის ისტორია დაბადება და მოსვლა ამ ქვეყნად, ეს სასწაული ამბავია.. ცალკე დარაშია. დიდი დარაში. რა იყო მიზეზი დავიდი რომ არ ითვლებოდა ძმების სიაში და ოჯახის წევრად? ლო ალეხემ! შეიძლება ითქვას, რომ მამზრად გამოაქვეყნენ და მამზერ უძახდნენ ბავშვობაში. სანამდე შემუელ წინასწარმეტყველმა ხელი დაადო და გამოაცხადა ბაზე ბაჰარაშემ. აი ეს არის, ვინც ამოირჩია გამჩენმა. დავითს არავინ არ ყავდა. სამწყემსაოდ გადიოდა, გამჩენს ელაპარაკებოდა. ოჯახში იყო, მოლაპარაკე არ ყავდა, გამჩენთან გულობდა. ამიტომ გამჩენიც ახლოს იყო მასთან. შენ გამჩენთან თუ ახლოს ხარ, შენ თუ არავის იმედი აღარ გაქვს. თხელი გაქვს ჩაშლილი და იცი რომ 100%-ად გამჩენზე ხარ მინდობილი, იცოდე რომ დაგიხსნის გამჩენი. აი ეს არის სეკრეტი. ეს არის სეკრეტი გემრისაც. ამაზე არის აგებული იქ გემრის სიტყვები როშ ჰაშანაში. ბეროშ ჰაშანა ნიფკედა სარა. როშ ჰაშანის დღე იყო გამჩენმაო, რომ მოიკითხა სარაო. რატომ? როშ ჰაშანის დღე იყო სარამ რომ მოიკითხა გამჩენი. იე. როშ ჰაშანის დღე იყო სარა დედაჩვენმა პირველად რომ მოიკითხა გამჩენი სრულიად გულად. გამჩენი ეუნება აბრაამს. ბერით ბენ აბეთარიმზე. შვილო, შენი შვილმამავალი გაფუვდება და გამრავლდებაო. აბრამი კითხვას თვამს. აგერ პირდები შენი შვილმამავალი ვასკვლავებივით და მტვერივით იქნება მსოფლიოზე მოდებული. ვენლი ლონა თათა ზარახ. ჩემთვის თესლი ხო არ მოგიწია ღმერთო? უბენ მე შეკბეთი იორეშოთი ჩემ ოჯახში აღზრდილი, ჩემ ოჯახის მენეჯერი, ოჯახის გამღები. ჰა? რო იტყვიან? აბა მენაელა ბაით, მენაელა მეშეკ. ვინ იყო? ელიყეზერი, დამესეკ ელიყეზერ, რა. და ელიყეზერია ჩემი დამოუკიდებელიო და შენ მეუბნებიო, შენი შვილმავალი მსოფლიოს მედებაო? გამჩენი ეუნება აბრაამს. არა! შენ შვილი გეყოლება, აბრაამი ცოდეო. აბრაამს ეყოლა იშმაყელი. აგარმა იშმაყელის დედამ სული გაუმწარა სარა დედა ჩვენსა. სარა ეუნება აბრაამს, აბრაამ ხამასი ყალეხა. ჩემი დატანჯვაო, მე რომ ტანჯავს ე ქალიო, მე რომ იტანჯები ამას შვილი ყავს და მე არ მყავსო. ყალეხა, შენ გეწერება იცოდეო. რო გამჩენმა გითხრაო, შვილი გეყოლებაო. რო იდექი გამჩენ და ლოცვილობდი, შვილი მეყოლოსო. რატო არ ილოცე უმრავლესობის ენით, შვილი გვეყოლოს მე და სარასაო. შენ თავზე ლოცვილობდი? ენლი დაუკრით სიტყვები, გამჩენი ეუნება. ენლი ლონა თათაზარახ. ჩემთვის არ მოგიწია თესლი. რატო არ თქვი ენ ლანუ ლონა თათაზარახ? რატო არ ილოცე უმრავლესობის ენითო? შენი ბრალია მე რო შვილი არ მყავს. სარა ეუნება აბრაამი. აბრაამი ეუნება მე ვილოცე გამჩენთანაო, ჩემი გავაკეთეო. მე შვილი მყავს. შენ ილოცე თუ გინდა გამჩენთან. სარამ დაინახა, გამოსავალი აღარ იყო. აბრაამი არ აპირებდა სარაზე ლოცვას, შვილი რო ყოლოდა სარადან, სხვა გზა აღარ ქონდა. როშ ჰაშანის დღე იყო. ეკამათი რო იყო აბრაამ და სარა შუა, როშ ჰაშანის დღე იყო. იმ დღესვე დადგა სარამ და გამჩენს თხოვა. ღმერთო! აბრაამის იმედი არა მაქვს რო ილოცო ჩემზეო. მე შენ გთხოვ. შენი იმედი მაქვს და შვილი მამეციო. ბეროშ ჰაშანა ნიფკედასა. რახელი იმენუ? ერთ და იგივე ისტორია. დამაგვარი ისტორია. რახელი მოდის, ეუნება იაყაკობ, ბათომე რახელი იაყაკობ, უნდა იყოს ბერეშითი რომელი? 33 თალი, თუ არ ვცდები. ენ აგერ ავალი ბანი ვეიმაი მეთანოხი. აი, ექვსი შვილი ყავს ლეას, ექვსი. ამას ერთი შვილი არ ყავს. ბავშვები თამაშობენ, მიდიან, მოდიან ამბავები დის და რახელს შვილი არ ყავს. ზრდის თავისი შვილები. ეულება იაყაკო მამეც შვილებიო. თუ არ ვამცემ შვილებს უკუტარად თვითვლები სვალებულათაო. არბა ხაშუმინ ქემეთ უ შელობანი დადგინა თალმუდმა. აი მკვდრად ვითვლები მეო. ეუნება იაყაკობი ათახათელო კიმელო ვაიხარაფ იაყაკობე რახელ. აბერ წერია გული მოვიდა იაყაკობ რახელზე და რას ეუნება რა სიტყვი მწარე სიტყვას ეუნება. ვაიომერ იაყაკობე რახელ ათახათ ელოჰიმ ანოხი აშერ მანახ მიმეხ პერიბატე მე გამჩენის ადგილზე ხო არა ვარო. რო მოდიხარ ჩემთან და მეუნები მამეციო შვილებიო. მე მისი მამცემი ვარ. კილტე შვილმამავლის გამჩენის ხელშია. რას მეუნებ მამეცი შვილებიო? მისი მამცემი ვარ მეო. იაყაკობ ცოლი პასუხს დიალოგი მიდის. მამაშენ და დედაშენცაც არ ყავდაო შვილებიო. დადგენო და ლოცვილობდა იცხაკიო რივკაზეო, რივკა იცხაკზეო. ილოცეო ჩემზეო. კიო, მაგრამაო იცხაკსაც არ ყავდა მამაჩემსაო შვილებიო. იმიტომ ლოცვილობდა იცხაკი რივკაზე, რივკა იცხაკზეო და მეო შვილები მყავსო. თუ არა გყავს შვილებიო, შენ არ მყავსო, შენეო. აშერ მანა მიმეხ შენდან არის ესე იცოდეო. დაუკვირდი შენ თავს რაც ოდო გზდევს რომ შენ შვილები არა გყავსო. ამას ეუნება იაყაკობი გამწარებულ კალ. ბიძია იცხაკიდან მოისმინე. ჩვენი რაბი ხახამ იცხაკ მიხელაშვილიდან. ბებია რახელა რო აბრძანდა, როშხოდეშეზე იარებოდა აქანა და იდარაშა იდებრეთორა და დასვა შეკითხვა, მაგარი სიტყვა არისო კაცო, მწარე სიტყვაო. რატო გააკეთე ესე იაყაკობმაო და იაყაკობ უნდოდა რახელის გამოღვიძებაო. უნდოდა ისეთი მწარე პასუხი გასცაო, ამ პასუხმაო რახელი ჩააფიქრა, რაც სოდომს დევს მე, რომ მართლა შვილები არ მყავსო. დაუკირდა. ვათე კანე რახელ ბახოთა კინა. მას თიკუნი გაუკეთა. ვეას დამადიანდა შვილები იოსეფი ეყოლა. ხახამ იცხაკიდან მოისმინე აქანა და მერე თუ არ ვცდები ორ ხაიმა კადოში ვნახე. თუ არ ვცდები, ორ ხაიმა კადოში უნდა იყოს ეს პირუშა, ზუსტად. ესე იგი, იაყაკობმა იმნაირი პასუხი გასცა, ისე მწარე, ისე სიმწრედ უპასუხა და მკაცრად უპასუხა. რახელს სხვა გზა აღარ ქონდა. იაყაკობის იმედი აღარა მაქო. მარტო გამჩენის იმედი მაქო და როცა გამჩენთან მოვიდა საქმე იმ როშ ჰაშანაში, შენი იმედი მაქვს გამჩენო. ესე ჩემზე მლოცველი აღარ არისო. მე თუ არ ვილოცე ჩემ თავზე არაფერი მიშველისო, პასუხა გამჩენმა. ხანაც 19 წელიწად უშვილე იყო. რეფირობა მიდრაში. არის მიდრაშ თალპიოტში ბრძანებენ მეტი დიდი ხმოვანობა ქონდა. დიდი ხნის უშვილო ქალი. მოდის ქმარი ყოველ წელიწად ჩამოდიოდნენ როშ ჰაშანაში რა თქვი, მოდიოდნენ შილოში გამჩენთან. შემოდიან, ემსახურებიან აკადოშ ბარუხუს, საჩუქრები მოაქვს, ბაღლებ უყიდიან რაღაცე, გამჩენთან შემოაქვე, ქოენა ბაჯილდოებენ, ხოფნი ფილხასი, ყენია ქოენი, დიდი ცერემონია მიდის. ჭამენ სვამენ ყველანი, ხანა ჭამს და მარტო დამჯარია. ელკანა და მისი შვილები ფენინასთან ქეიფობენ არიალალო მიდის. სად იგრძელო ამისი, სად იგრძელო იმისი. ხანა დამჯარია და ტირის. ეუნება ელკანა ხანას, ლამე თიფქი. რატო ტირიხარ შენ? ალო ნოხი ტობლახ მე ასარაბანი. ვის მიგიდა შვილებიო, ვის ვინაო? რას გაკეთებ შვილიო, მითხარიო? შვილიო რა კარგია? გელაპარაკებაო გულ მოგიფხანსო? მე გავაკეთებ მაგასაო. გტკივა რაღაცაო მოგისვამსო ფეხზეო? მე მოგისვამ ჩემო ცოლო ფეხ მე მოგხედავ იცოდეო. დაბერდებიო და პატრონი გჭირდება, აგერა ვარ მე გპირდებიო. რა გინდა? მაღაზიაში გაშვება გინდა? რამე ვიყიდ, მე მოვიტანო. ანოხი ტობლახ, მაც არის ხელა დინ. ანი ოსე აქორ, მე გავაკეთებ არაფერსო. ქმარ ეკითხება ხანა, ამდენ რო ლაპარაკო ერთი ლოცე გამჩენთანაო. რა მყავსო შვილებიო მეო. თუ არ გეყოლება არაფერი მოხტაო. შვილმაც არის ხელადი. 10 შვილის ნაცვლად ერთი კაცი ვარ, აგერაო. დადგა ხანამ და თქვა, ამნაირი პასუხის გამცემი ეს არ აპირებს გამჩენთან ლოცვას ჩემზეო. დადგა და სიმწრი დაიწყო თავის თავზე ლოცვა. დადგა კადოშ ბარუხუსთან. კაცი როცა უიმედო ხარ, იმედი არა გაქვს. დაკარგული იოსეფი ორმოში ზეხართანი ისკართანი ორი წელიწადი გავიდა. რამდენი ხანშია კაცი რო დაირიცხებს გეკითხები, ალახა. ზიქარონში ბენ ადამ. რამდენი ხანი გაძლევს მეხსიერება. რო ადამიანი გულიდან არ გამოგივიდეს. შანა წელიწადი, კაცს რო წელიწად არ უყურებ, იცოდე რა ხოკმია ყაინ, რა ხოკმია ლევ. ამობენ. სერიოზულად. ერთი არის გეზერა ყალამე, შენ იშკახ, აბელობაში არ, აბელობაში ხო? წელიწადი არის აბელებად რო ალეხებ, აბელობად რო არ ვაკეთებ ყველაფერი ვაკეთებ, მიცვალებული და ერთი წლის შემდეგ ყველაფერი სრულდება, რატო რა არ მის ეს? გეზერა გამჩენიდა რო დავიწყდეს. აი იღი უბრალოდ მეხიათ ყაბალეკი. რამდენჯერა წელიწადში რო ვკითხულობ სეფერ თორაში ყაბალეკის ამბავი. ერთხელ ზახორ, მიცვა ზახორ, დაიმახსოვრე ყაბალეკი, ზახორი ერთხელ. ლამა კი ახლე შანა შუხიხინ თუ არ გაგახსენენ მეორეჯერ. ესე იგი გახსენება ყოველთვენ წელიწადი ერთხელ. ორი წელიწადი გავიდა კაც არ ახსოვხარ. კაცი რომელიც შენე უწინასწარმეტყველ გამოხვალ იცოდე, დაგიხსნიან, დიდი კაცი გახდები, ნისრობას დაუბრუნდები, გამდიდრდები, აი ყველაფერი. იოსებმა დაიძახა, არა მაქვს არაფერის იმედი, მარტო ერთი გამრჩენი ღმერთის. აი ეს არის გევრის სიტყვები. როშ ჰაშანა მიფკიდას არა? რადგანაც თვითონ მოიკითხა როშ ჰაშანაში გამრჩენი. გამრჩენვაც დაურაკუნა. რამდენჯერ მაქვს ნათქვამი? დაურაკუნებ გამრჩენის ჭიშკარ დაგირაკუნებს. მოიკითხა გამრჩენი, მოგიკითხავს გამრჩენი. როშ ჰაშანა იყო სარა, როშ ჰაშანა იყო ხანა, როშ ჰაშანა რახელი, როშ ჰაშანა იოსეფი, როშ ჰაშანა მიცრაიმი. რა წერია მიცრაიმში? ჩვენ მამაპაპაზე გეკითხებით. ვაიამოთ მელეხ მიცრაიმ. ბოლო წელიწადში, სანამ შეწყდა მუშაობა. ვაიამოთ მელეხ მიცრაიმ, ვაიანეხუ ბენე ისრაელ, მინაყაბოდა. პირუში, გამოგიკითხა პირუში. ზერას დიდი რაბი ცანდებოდა რა ხაიმ ვალოჟინ. რა პირუში არის. ვაიამოთ მელეხ მიცრაიმ, ზოგჯერ ყავს, ზოგჯერ გაბაი, უბედური გაბაი, მოგაშოროს გამრჩენმა. ხდება. უბედურ როშაყირი, ქალაქის მერი, მოგაშოროს გამრჩენმა. უბედურ როშმემშალა, მოგაშოროს გამრჩენმა. ზოგჯერ როცვილო, როდის წავა კაცო, როდის მოშორდება აქაურობასაო. დავიდა მელეხმა გვასწავლა დავითმა. არასოდეს არ ილოცო ნაირადთაო კაცი რო წავიდესო. რატო და შეიძლება უარის დაგვიდეს მერეო. აი ვინ მოვა მერე იმის შემდეგ ის იკითხე შენეო. საწერავს ამას დავიდი? ჰა, რა ითი რაშა ყარიც? უმიტყარე გეზრა ხრაღანა. დავინახეო რაშაღიო პრინცი უბედური ყავდა გამრჩენსაო, არა შაბათი, არა პესახი, ჰა? არა კაი დღე. ყველაფერზე გადავლელი, პესახში მჭამელი ხამეძელის ვარ კიპურის ტეხველი. თუ რამე ცოდობრალია ყველაფრის ჩამდენი გამკეთებელი. ვალე ქოლაყარაიო. ავალ მიტყარე ქეზრა ხრაღანა. კაი ბედნიერი მასხოვრებელი რო არის ხუთი ვილა ბედნიერი ზავოდები სახლები საქმე ბარუხ ჰაშემ მსოფლიოს აწარმოებს და ვილოცევ გამრჩენთანო დავიდი ამ ასე გულისხმობს. ვილოცევ ვიფიქრე და იმ წავიდესო და მოშორდეს ქვეყანასაო მე უბედურიო და მერე წერავს დავიდი ვაიაღავორვენენ აბაქ წავიდა და აღარ იყო და დავიწყე მისი ძებნა და ვეღარ ვიპოვნეო. ეკითხებია დავით, თუ უბედური ყავდა გამრჩენ და ჯერ იმაზე რო ცდილობ წავიდესო, ხლა რო წავიდა რაღაც რო ცდილობ, სად არის კაცი რას იძლება ამ კაცსაო. მაგრამ იმნაირი უბედური დადგა შემცვლელიო, უკვე ის ჯობდა პირველმა უკეთესი იყო პირველი, პირველი უბედური, ნახევარი უბედური იყო და ესე მთლიანი უბედური გამოდგაო. რამას ვაცვლი და ჩვენ საცავ და რამას დავგვივდი, რას ვერ და ჩვენ მამამ ეგვიპტეში. როდის მოკვდება ფარყო და მოგშორდება უბედურობა მუშაობაო. ვაიამოთ მელეხ მიცრაიმ, ამათ ეგონა. ამის სიკვდილი მუშაობას შეწყვიტავდა. რა მოხდა? მოკვდა ფარყო, მაგრამ უარესი მუშაობა წავიდა. ვაიანეხუ ბნე ისრაელ, მინა აბოდა იოტერ გაროა გახდა. დაიძახა ისრაელმა. ეხლაო, ესე იგი არაფერი იმედი აღარ არის ჩვენიო, მარტო ერთი გამრჩენი ღმერთო, ვაიწყაკუ ერაშე. ილოცენ გამრჩენთანაო. როცა უკვე იმედი დაწმენდილი გონდათ ადამიანიდან, გამრჩენ მიმართენ, აკადოშ ბარუხმა პასუხა. გაიგე? სეკრეტი რა ყოფილა ლოცვის მიღების? რო იცი რომ შენ არავის იმედი არა გაქვს. გამრჩენი გაძლევს. რაც არ უნდა გაჭირებაში იყო. რაც არ უნდა გიჭირდეს. რაც არ უნდა წაქცეული იყო. რაც არ უნდა მიწაში დამარხული იყო ის არის მანტერე. ხედი არ აწიო, მოიტყვი პატრონი არა მყავს. შენი პატრონი ბზანდება კადოშ ბარუხ, ის გაგაჩინა. რაბ ისრაელ მის სანამტი ბზანდებოდა დიდი რაბი. ერთ მაგარი მოდარაშე იყო. მაგის დიდრე თორები კედლებ ანტვრევდა. დარაშობს რაღაცა ჩასული არის გერმანიაში. სტუმრად და დარაშობს და დიდრე თორაში თება დაანტვრია თება. მიფი ლაფიდიმია ლოხუნ. ლამპრები გამოდიოდა მის პირიდან. ბიტათა ბიტახონზე ამ შენზე მინდობაზე და ლაპარაკობს და ვეაბოტე ახმა შენ ხეს ედის ვინც ამ შენ მინდობაო წყალობით გამოხვევსო გამჩენიო და ბრუნდება ამაზე მოყავს პასუქები მithუბა შემყადეყად ქიპეია ცურყოლამი შაყია სიტყვები 26 თავზე ვეოთ და პასუქები და ვიღაცა ერთი კაცი იყო იქ არა გლეხი კაცი გლეხი. მოსვინა ღარაში და ჩაუჯდა გულში მაგრად. თუ გამჩენი მენდობი ადამიანო, ყველაფერი მოგცემსო გამჩენიო, ვინც მენდობა გამჩენიო. რა მინდა რაში? ამ კაცმა გადაწყვიტა მის გულში, ისე დადნა ამ დარაშიდან, ისე შეუვიდა გულში ლიბრეტო რა, მე დღედან აღარ ვმუშაობ. სახლში დავჯდებიო. რა მიბრძანაო, თუ მენდობი გამჩენსაო, გამჩენი ყველაფერი გამოგიგზანისო, მენდობი გამჩენსაო და ველოდები გამჩენიდან ყველაფერსაო. მაგიდან იცი? რა მიატოჩეია? ნამენხები რა დიბრეთორებ, რაბისთან მივიდა და რაბიო? მეო გამჩენ რომ მემენდო 100%-ადაო. რასაც შევთხოვ მაცემსო კიო. ლატარია რო გამგზანო. ლოტო. შენ გარანტია ხტები რომ მე მოვიგებო კიო. თუ გამჩენ მენდობი 100%-ად კიო. რაბიო? რას მეუბნები იციო? ესე იგი მე რომ მივატოვო სამუშაო ლატარია გავგზანო და მეო სახლში დავჯდეო. ხლა თამაშდება ლატარია ოთხშაბათს, ასე იყო იქანა ოთხშაბათს. ოთხშაბათს გათამაშდება ლატარიაო. წავალ ვიყიდი ქარტის ლოტო. თუ რაც იყო მაშინდელი. შენ გარანტიას მაძლევო, მოვიგებო. კიო, თუ გამჩენი უნდობიო. კიო. წავიდა ამ კაცმა და ცოლ ეუნება სახლში. ხაია! ელღაბოდა. აღარ არის სამუშაო, აღარ მივდივარ. დილა გათენდა კვირე დილა. წავიდა ლატარია იყიდა. ბილეთი. ჩავარა ფული, იყიდა. მოდის მინხაზე რაბისთან. ახლა რაბი ქალი მთელი კვირა მაქანაა. გაიყვანა რაბი გვერდზე და რაბი სიტყვა მაქვს თქვენთანაო და რაბიო ლატარია ვიყიდეო. გაგიმარჯვებს გამჩემაო. რაბიო გახსოვს რა მითხარიო? თუ ენდობი გამჩენსაო 100%-ად იგებო. რატო ჩაივარ ჩემი სიტყვი შვილო? თუ გამჩენ ენდობიო, იცოდეო მოგება შენი არისო. რაბიო არ დაგავიწყდესო. რო ლოცვილობო ყარბიცაო, ბარეხენი ვაშემელოკენუს რო ამბობ და ხელებ რო შლიო, ჩემი სახელი მოგცემო და ჩაიწერეო და სიდურშიო პატარა კვითლახი, პატარა ფურცელი, ჩაიდევი არ დაგავიწყდესო, ფეიბელ ბენ მოიშე. და დავლოცე ფეიბელ ბენ მოიშე რო ლატარია. შენ არ ჭირდება დალოცვა, გეუნებიო რომო შენი არის თუ შენ გამჩენ ენდობიო. მაინცაო ჩემო რაბიო არ დაგავიწყდესო რაცა არის ზოგიერთი გვალეხი როცა მოვა მუწუყივით არ მიგეშვება მოგაშოროს გამჩენმა და დილა თენდება ორ შაბათი სეფერ თორა რაბი კითხულობს რაბის რე სალანტი სეფერ თორას პარაშას პასუქი ყიდა მან პასუქი ლევი პასუქი ადგა სეფერ თორაზე ხელ კიდებს რაბის ყურში აძახის რაბიო ჩემი ლატარია დალოცე აბა შენ იცი ხო იცი რაზე ვლაპარაკობ? მამთიქსოდ ხო იცი მამთიქსოდ იშლაებენე სოდოთ! აბა ნიალღბერაგეშ დალოცა რაბი. ნალოცებ რაბი გაყვა კიდე. თუ არა ვერ შორდება. არ დაგავიწყდესო რაბიო. თეილიმებ რო კითხულობო, მაღამოთოდ რო წაიკითხავო. შენი მარხვის დროსაო, ლოცვის დროსაო, ყველაფერშიო, ჩემი სახელი გაურიეო, აბა. იცოდეო, მოწილე ხარო! რას არ პირდება რაბის, გენაცვლე. შვილო, თუ გამჩენზე ხარ მინდობილი მოიგებ გითხარი ერთხელაო. ორჯერაო, სამჯერაო, აღარ არის ამდენი ლაპარაკი საჭირო. არ მეშვა რაბის მთელი კვირა ოთხშაბათამდე სული ამოყვა. სამშაბათი ხუთჯერ მოვიდა მოაკითხა ოთხშაბათ რა ლატარიის საღამო არა საღამოს ლატარია და დილიდან ლოცვიდან არ გასულა ეგ კაცი. რაბის უყურებს დარაშობს რაბი უჯია გვერდში, დამდგარია რაბი გვერდში მიდის, ვიღაცა დამარხენ ლებაიაზე გაყვა, მოკლედ იარცაიათის სუპრა არის იქანა დაუჯდა. მოგინახია მალახი ანგელოზი ყარაული დანიშნული და რაბი. მინხის დროს ოთხშაბათ რაბიმ უთხრა შვილო სიტყვა მაქვს შენთან ერთიო დაუძახო. გაიყვანა. რამდენი თამაშდებაო? რაბი ეკითხება. 3 მილიონიო. 3 მილიონიო? კი. რაბი ხო შენ პირდიო? ჩემი არისო. თუ ხარ მინდობილი გამჩენ შენია იცოდეო. შვილო, ყავს აქანა კაცი მოვიდა ჩემთანაო. გაიგო შენი ჩემთან სიახლოვეო? გაიგო რომ ლატარიის ბილეთი გაქვს გაყიდიო? გაიგო რომ ჩემთან დალოცვილი ხარო და აგერ გაძლევსო 9 მილიონსა ვეხლავეო, თუ მიყიდი ბილეთსო. 400 000-ას დავჯერდები რაბიო. ასეო? მანათის მომგები არ არის შენი ბილეთი იცოდეო. რაბიო. სად გაგონილაო? 3 მილიონიანი გიკავია ხელშიო და 9 მილიონში ყიდიო. ა და 400 000-ას დავჯერდებიო. ზაჩიტ არა გაქვს ეგუნაო. მე რომ ვილაპარაკე და ვთქვი აბოტეახ ბაშემ, მხოლოდ გამჩენზე ხარ ბუნდობინი. მხოლოდ გამჩენზე ხარ დაყრდნილი და 100%-ად იცი რომ ის ბრძანდება მომცემი ყველაფრის, მის გარეშე არაფერი არ არის. ის არის ძალის მომცემი, ჯანმრთელობის მომცემი, სიცოცხლის ჩამდგმელი, სიკვდილიდან გადარჩენი, შენი წამამყენებელი, ფეხზე დამამყენებელი, ფარნასის მომცემი, მასასდობებელი. ამას რო გაიგე, ჩაწვდები და ამ გაგებაში ცხოვრობ, გამჩენი შენ ღმერთშია. რამდენი ხარ გამჩენთან, იმდენია შენთან. მოიკითხა გამჩენ როშ-ჰაშანაში, მაგრამ მარტო გამჩენ. არა რომ იმედი გაქვს 1000 ხალხის. გამჩენს იმედი როცა გაქვს. გამჩენზე ხარ, იცოდე რომ გამჩენი შენთან არის. დაგვიყენოს გამჩენმა ბედნიერ როშ-ჰაშანა. ბედნიერი წელიწადი. დაიწერეთ სიკეთეზე. თიხლე შანა ვეკლალოთეა. თიხლე შანა ვეკორონოთეა. თახელ შანა უბირქოთეა. დაიწყოს წელიწადმა და მისმა კურთხებაებმა. და თემადე ვეკიმბა შენ ხაიმ ქულე ხემაიო ვხენიე ირაცონ ვენომარ ამენ..